გამარჯობა. დღეს ერთ-ერთი ყველაზე ძველი დილემა უნდა განვიხილოთ, რომელიც რაღაც ბოლო პერიოდში დილემებს როცა ვასახელებთ ხოლმე, რაღაცნაირად სულ გამოდის, რომ დილემა არ არის სინამდვილეში და მეც ესე უყურებ ამ დილემასაც, რომელიც საქართველოში ძალიან ხშირად რაღაცა წინ წამოიწევს ხოლმე საჯარო დისკუსიების დროს, განსაკუთრებით საარჩევნო პერიოდში, კრიზისულ სიტუაციებში და ასე შემდეგ. ეს არის დილემა სპორტისა და პოლიტიკის გამიჯვნასთან დაკავშირებით და არსებობს მკაფიოდ გამოკვეთილი პოზიცია, რომ ეს ორი სფერო ერთმანეთისგან უნდა იყოს განცალკევებული, თუმცა ხშირ შემთხვევაში ის ხალხი, ვინც ამისკენ მოგვიწოდებს, თავად ამას არ აკეთებს, არ მიჯნავს და ჩვენ ხედავთ პარლამენტარ სპორტსმენებს, სპორტსმენ პარლამენტარებს და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ არსებობს საზოგადოება, რომელიც სპორტსმენების მიმართ ამ რაღაც თავის სიმპათიას პოლიტიკაში თარგმნიან და მოითხოვენ სპორტსმენებისგან იმას, რომ მათაც ჰქონდეთ გამოკვეთილი პოლიტიკური პოზიცია. და ესეც არ არის გასაკვირი, პრინციპში ისტორიაში ყოველთვის სპორტსმენი იყო რაღაცა ხალხის წარმომადგენელი, ხო? ანუ როდესაც შენი ქვეყნის დროშას აფრიალებ და ხალხს წარმოადგენ, კრიზისულ სიტუაციაში რაღაცნაირად საზოგადოება მოელის იმას, რომ შენ ისინი წარმოადგინო საჯარო სფეროში. მე ისე ბავშვობაში დავდიოდი რაგბისტი ვიყავი თავად ხულიგანაში და მაგრამ იმის მერე სპორტთან დიდი შეხება არ მქონია, ამიტომ ეხლა მე გავჩერდები და გთხოვთ თქვენზე კარგად ამ საკითხზე, ამ დილემაზე არავინ არ ისაუბრეს, მე მგონია დღეს საქართველოში და გაქვთ ძალიან მრავალფეროვანი გამოცდილება. დავიწყოთ პირველ რიგში ამ თეზისზე, რას ფიქრობთ ზოგადად, იმიჯნება თუ არა სპორტი და პოლიტიკა და თუ საბოლოო განხილვას არ მოვაწყობთ, ერთ-ერთი ხო შეიძლება რომ ცოტა ხნით მაინც ჩვენმა საუბარმა ეს საკითხი უკვე ამოჭრილად თუ გადაჭრილად დააფიქსიროს, რომ სხვებმა აღარ იმტრიონ ხოლმე ამაზე ტვინი. გისმენთ, როგორც გსურთ იმიჯნება თუ არა ამბანის მიხედვით. მე მიწევს ხო? ეგეც ამიწევს თუ ზემოდან მოყვებით. გამოვიშვი. ერთ-ერთი დიდი ხა. სპორტის და პოლიტიკა, ხო, იდეაში გააჩნია რას ეძახი პოლიტიკას, მაგაზე უნდა შეთანხმდე მაშინჯერ, ხო? თუ ვამბობთ იმას და ალბათ ლოგიკურია იმის თქმა, რომ პოლიტიკა არის ყველაფერი აბსოლუტურად, რაც ჩვენ გარშემო ხდება, ყველაფერი პოლიტიკის ნაწილია. არა, პოლიტიკა მარტო ის ხო არა, რომელიღაცა ერთი პარტია, მეორე პარტია, იმის საარჩევნო კამპანია, ამან ეს თქვა, იმან ეს თქვა, ეგ ხო არ არის მარტო პოლიტიკა, არის აბსოლუტურად ყველაფერი, წყალი რომ მოდის სახში, ეგეც პოლიტიკის ნაწილია რაღაც ნოის. ან წყალი რომ არ მოდის სახში, ან გაზი რო გაქვს, ან რო არ გაქვს. შესაბამისად, მაქედან სპორტს კი არ ვერაფერს ვერ გამიჯნავს საერთოდ. ყველაფერი გადაკვეთილია, ხო, საზოგადოებაში ცხოვრობთ და ყველაფერი რაღაცა კავშირში არის, იმიტომ რომ სიტყვაზე იგივე წყალი რო არ გაქვს სახში, შეიძლება ფეხბურთელი იყო, წყალი არ ქონდეს სახში და გაბრაზდე და გამოხვიდე და წყალი არ მაქვს სახში. თქვა რაღაცა. მაგიტო გამიჯნა ამ თვალსაზრისით. არანაირად არ გამოდის, მით უმეტეს არ გამოდის კიდე პრაქტიკული თვალსაზრისითაც თუ გადავხედავთ იმას, რომ ყველა ისეთი ავტორიტარი ხელმწიფე თუ ხელმძღვანელი თუ პრეზიდენტი თუ ვინც იქნება ზოგადად სახელმწიფოში, ყველა ცდილობს სპორტი თავისი მიზნებისთვის გამოიყენოს. და არა მარტო დემოკრატებიშიც იგივე ხდება დემოკრატიულ საზოგადოებაში. ყველგან სპორტი არის ის, რომ ცდილობს ადამიანი თავისი რაღაცა შეიძლება ცუდი მხარე გაათეთროს, ასე ვთქვათ, სპორტსმენების ხარჯზე. ამიტომ გამიჯნა არანაირად არ ხდება აქ თვალსაზრისით. მე მგონი ახლა მაგაზე ძალიან რთულია როგორ უნდა გამიჯნო. არანაირად იმიჯნება ეგ ორი სფერო, კი არა ნებისმიერი პოლიტიკისგან რაღაცა როგორ იმიჯნება საერთოდ. გამიჯნებთან ანუ ლევონო როგორც აღნიშნა რა. ვინც ზოგადად ეგ ხელწერა გახდა რა. შენ რასაც გთხოვენ და რასაც გადაგებენ რომ ეს არ ქნა. მაგას თვითონ აკეთებ. ეგ ხშირად ხდება კი. და თან ეს პოლიტიკა პარტიული იწილობიწილო არის ერთი საქმე. მეორე არის სოციალური ცხოვრება რა. ის რო სიტყვაზე ჩამდები პოლიციელი არის ცუდი. ხო. ამას თუ სპორტსმენი იტყვის, აი ზუსტად ვინც იმას ამბობს, რომ პოლიტიკა უნდა გამიჯნოს სპორტისგან, აი რას ქვია რატო ერეო პოლიტიკაში. მაგრამ არასდროს არაფერს არ იტყვის, როცა ოლიმპიური ჩემპიონი, სოფლიო ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი პარტიის ბანერით დადის. საარჩევნო სიაშია. არ არის ტრაგედია ჩემი გადმოსახედიდან დემოკრატიულ საზოგადოებაში, რომ სპორტსმენი იყოს პოლიტიკური პარტიის წევრი. ხო. თუ მისი გამოცდილება გადახურდავდება იმაში,
რომ მის მიმართულებას რაც კარგად იცის, რაც გავლილი აქვს, ხელს დაატყობს რა. აი მაგ მიმართულებით შენზე გამოცდილი, რა ვიცი, ვინ გეგულება, ვინც სპორტიდან პარტიულ ამბავში წავიდა და აყვავა იქაურა. ხო, ძნელი გასახსენებელია ძალიან. თან ეგ ხო ხშირი ამ შემთხვევა არ არის ხოლმე რა, რო გადახედო ისტორიას, არ ხდება ხშირად. ზოგადად ანუ ეს სპორტსმენების ინტეგრაცია შემდეგ უკვე პარლამენტში, ჩემი აზრით, ყველაზე მთავარი მიზეზი ის არის ხოლმე, რომ იდეაში ფული მოიტანონ ისევ იმ ფედერაციებში, ну, რა თქმა უნდა, ავტომატურად იქ რომ მიდიხარ ინიშნები ფედერაციის პრეზიდენტად, ხო, ამბობ ეხლა მართლა ქვეყნის სპეც ხوار გადაწყვიტა, ხო, ეხლა რავი. მეეჭება ან სპორტის კომიტეტში ანუ ხო, ხა ვინმე თუ მაგის ჯერა რო იქ ის სპორტსმენები, ვინც ადრეც და ეხლაც რაღაც იმას მაღალ კანონებზე და მსჯელობენ, მე ეჭვება პირდაპირ და ხო ვინმე თუ ჯერა კი ბატონო ჯეროდეთ, მაგრამ ну პირდაპირ რაღაც ის არის რომ ანუ უფრო ახლოს ახარ მთავრობასთან, უფრო დიდი შანსი გაქვს რომ ვიღაცას დაელაპარაკო და მოდი იქნებ ცოტა მეტი ფული ჩადო, ისე ხალხის ფული და იქ მიდის ჭიდილი ფეხბურთში, რაგბიში თუ იმაში თუ ამაში თუ კავალბურთში თუ ასე შემდეგ. აი ეგ არის ალბათ ყველაზე ისეთი. მარტო ეგ რო იყოს კიდე ცუდი არ იქნებოდა ჩემი აზრით, მარტო ეგ რო იყოს. ანუ აი ჩვენაც თქვი წერან ეხლა რომ დავფიქრეთ, ვერ ვიხსენებ რომ ვიღაცა არის რა და ვიღაცამ შეიძლება დაწეროს მე კომენტარშიც, მე არ მახსოვს აი რაღაც გამორჩეული შემთხვევა რომ ადამიანი წავიდა სპორტიდან პირდაპირ ესე პოლიტიკაში და რაღაცა მნიშვნელოვანი შეიძლება იყო ვიღაცა ეხლა ვერ ვიხსენებ უბრალოდ მართლა რა. მსახიობ მახსოვს რეიგანი მაგალითად ხო რაღაცა. მაგრამ ეხლა ეგეც არა, რეიგანი არ ყოფილა რომ კატ დაიძახა რეჟისორმა და აბა კარგად იყავით რომ გაიხადა კაუბოის კოსტუმი, ჩაიცვა პიჯაკი და პარლამენტში შევიდა, პრეზიდენტი გახდა ხო, რაღაც გამოიარა ეტაპები კონგრესში იყო მანამდე რაღაცა იმის წარმომადგენელი იყო რომელიღაცა შტატის რაღაცებს აკეთებდა და ჩვენთან ნახეთ აგერ აგვისტოში შემთხვევა რომ ტატამიდან ფეხი გადმოდგა კაცმა მედალი ასე უთამაშებდა და თან პარლამენტში შევიდა. ეგ კი არის არ ვერჩი კაცო, არც ალახაძეს ვერჩი რამეს და არც გენოპეტრიაშვილს. უბრალოდ მე არ ვიზამდი მაგას. ჩემს რო ეთქვათ რა. მე არ მომბა ამით რომ ვიღაცას კაი ტიპი ვარ, ან ვიღაცა ჩემს სული ტიპია. უბრალოდ მე მგონია რომ რაღაცა რაც თქვი რა, რომ რაღაცა ის უნდა გქონდეს არა მარტო არა საკმარისი რომ მარტო სპორტში ერკვეოდე რა, იმიტომ რომ მიხვედი მე და თქვა სპორტის კომიტეტში დაჯერ. მგონია რომ ცოტა მეტიც რაღაც უნდა იცოდე, ან მithumet ადამიანს რომელიც გარედან გიყურებს დასანახად უნდა აჩვენო რომ აიცი რა მე რაღაცა გავაკეთე გარდა იმისა რომ სპორტსმენი ვარ და წარმატება მოუტანე ქვეყანას და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ყველას. მაგის გარდა კიდე რაღაცა კურსი გავიარე, არ ვიცი, რაღაცა ვისწავლე და მოვედი აქ და ესეც ვიცი. მარტო იმიტომ კი არ მოვედი აქ რომ მეტყვიან წითელს დააჭირე, წითელს დავაჭირო და მაგებს შეეგ შემიძლია წითელი ვიცი, მწვანეც ვიცი და მარტო მაგით ხო არ მოვედი აქ. რაღაცა ვიცი კიდე რა. და რატო არ ეგ მნიშვნელოვანი? რომ ბავშვმა ახალგაზრდამ რომელიც გიყურებს მაგალითად ან ცოტა საკოვანმა შეიძლება ადამიანმა ის იფიქროს რომ ფასდება თუნდაც განათლების მიღება რა და არ შეიძლება რომ საკანონმდებლო ორგანოში სადაც ქვეყნის ბედი შეიძლება გადაწყდეს და ამა თუ იმ კანონმა რადიკალურად შეცვალოს შეიძლება ხდება რეალურად. ხო, და სადაც ერთმა კანონმა, ორმა კანონმა შეიძლება რადიკალურად შეცვალოს მომდევნო წლებში ქვეყნის განვითარება და სხვა კურსით წაიყვანოს ან არ წამოიყვანოს. მანდ ჯერ ერთ-ერთი უნდა ვთანხმდებოდეთ იმაზე რომ უკეთესია თუ ხალხი ზის და მსჯელობს და ლაპარაკობს და დებატები აქვს და არ ხდება ისე რომ ყველა რაღაცა ერთს. მაგის გარდა უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც რაღაცა განათლება აქვს ამ სფეროშიც ცოტა მაინც საკანონმდებლოში თუნდაც მიღებული რა, იმიტომ რომ მე ეს ბავშვი მართლა ისწავლე პრეზიდენტობა თუ მინდა ისწავლეო, რომ მე მართლა როგორ უნდა უთხრა რა, როცა ესეთ რაღაცას ხო, თან ანუ საკანონმდებლო სფეროს გარდა აი ის რო თქვით რომ პარლამენტარობა ნიშნავს რომ ავტომატურად მე იმ ფედერაციის შეფი იჩიტები, საერთოდ მოხვედი რა. ის რომ მაგარი სპორტსმენი ხარ, არ არის გარანტია იმის რომ შენ მაგარი მენეჯერი იქნება. არც იმის გარანტია არ არის რომ მაგარ გუნდს შეკრავ. ვის დააყენებ ეგრევე? შენებს რა, აი ეგრე არის მაგალითები, მაგის არის რომ იმიტომ რომ მისიანია გონია რომ ბიჭო ამან ეს მაგრა იცის რა და მე აი ეს რაღაცა წრე იკვრება და ვინმე თუ პრობლემებზე ლაპარაკობს ის ავტომატურად მტერია. პოლიტიკა და სპორტი გავმიჯნოთ ყველაზე მეტად აი ეს ჯგუფი ყვირის ამას რომელთა პარლამენტარებიც არიან გუნდური სახეობების ფედერაციის პრეზიდენტები და პარლამენტარები იმიტომ გახდნენ რომ ამ გუნდური სახეობების წარმომადგენელი სპორტსმენები იყვნენ. თან ეგ როგორც ანუ
სპორტში შეიძლება არის რომ ეს სელექციის პერიოდი რა ნანახი ყავს რაღაც ზუსტად ეგეთი სელექცია აქვს იმათაც გავლილი რა ვინც მოხდა ეგრევე იმათ არ ურეკავდნენ იყო შემთხვევები რომ დაურეკეს სპორტსმენებს სხვადასხვა სფეროებიდან სხვადასხვა სახეობებიდან და თქვა ხალხმა რომ მან მე რამე საქმე არ ვიცი არ მინდა რა ხო გაგრძელდა სელექცია და ვინც თქვა რომ კი მინდა და წამოვალ წავიდა ეს ხალხი და ავტომატურად ეს ჩაკეტილი აქვს საპირისპირო აზრის მიღება პრობლემებზე ლაპარაკი არის მტრობა და ყველაზე მთავარი ავიწყდება ყველას როგორც კი ეს ტიპები ხდებიან რაღაცა პარტიის ნაწილი ავტომატურად აღიარებენ ერთ ტიპს ერთ ძალას და ხდებიან აი უპირობოდ მორჩილები ამის თავისი აზრის დაფიქსირების უფლება ჩამოერთმევათ როგორც კი ხელს ჩამოერთმევენ ამ ამბავზე რა და ამის მერე სპორტის ახლა მე ვარ სიტყვაზე რაგბი რო ავიღოთ რა რაგბიში ვარ ტრიბუნიდან მისული გულშემატკივარი ვარ აი იმიტომ შემიყვარდა ეს სპორტი რომ აი რაღაც თავის ეს ღირსების ხაზი რაღაცა ეს დიდი ჯაჭვი იყო რა ამან მიმიზი და ამან დამაინტერესა მე ისტორია გავიგე საერთოდ ამ ქვეყანაში როგორ დაიწყო რა აკეთეს ტიპებმა როგორ აკეთეს და მაგალითად ვილაპარაკებთ მე რა სპორტი არის ჩემთვის სოციალური მოვლენა კი გულშემატკივრობა რაღაც მაგრამ მარტო მოგებისთვის მოსული გულშემატკივარი წაგებისთანავე მიდის იდეა თუ არ იქნება იქ იდეის გარეშე ამბავი დამთავრებული არის რა წაგებ და ეგრევე დარჩება სამი კაცი რა ოჯახის წევრი ნასრულის მამა და დამთავრდა არავინ არ დარჩება ტრიბუნაზე ახალ ის რო არის ყველა არჩევნებში რომ მარტო ხარ არჩევნებზე ან კონკურენტი ყველა სპორტის სახეობაში არჩევნი ან კონკურენტი რო არ იჩნდება არავინ და მარტო რო გადიხარ ან მთავრობის წარმომადგენელი ვინც ხარ მარტო რო ხარ და ანუ სხვას არავის არ უნდა რა არც აზრიც არ არის სხვა ქვეყანა ან სხვას არც ერთ სპორტის სახეობაში მარტო გადიხარ და ანუ სხვას არავის არ აინტერესებს რა ანუ ეგეც ხო რაღაცას მიათით ეს რომ ესე იგი მთავრობა ერევა ავტომატურად ხო ანუ მაგას ნიშნავს ხო აბა როგორ შეიძლება არავის არ უნდადეს არც ერთ სპორტის სახეობაში გარდა იმის რა ქვია პარლამენტის განვითარება თელი უბედურება რა არის კიდე ანუ მარტოდ გეხარ და ანუ ყველანი მოვისო ეს არა თან მქონდა მაგას ეხო ჯერ კი წინა ხელისუფლების დროსაა დაწყებული ეს ამათ არ მოუგონია არა ნუ ეგ არის საბჭოთა დაწყებულია ხო მაგრამ აი სპორტსმენი ჯიბეში ჩასული დამოუკიდებლობის მოპოვების მერე ნაკლები იყო ეგრეთ ჩანდა ჩემი გადმოსახედიდან რომ ეგ სიტყვაზე შევარდნაძის პერიოდში ეგ ნაკლები იყო შედარებით არ ჩანდა რა ისე აქტიურად ძალიან მკვეთრად და მკაფიოდ გამოჩნდა სააკაშვილის პერიოდში, როდესაც აი ნემსაძის შემთხვევა რო იყო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობა რო ავიღოთ, ეხლა მარტო დაანჩენებს ვერ ვიტყვი, რაც ნამდვილად მახსოვს ეგ იყო, რომ 15 წუთი რო იყო პრეზიდენტი და დაურეკეს და მოახსნევინეს. ეხლა ყველა მიცის ეგ ამბავი, ხო, რომ ხო, ნუ მთელი უბედურება ისაა, რომ როდესაც შენ მოდიხარ სიტყვაზე ხელისუფლებაში და ამბობ, რომ აი ესენი ძალიან ცუდები იყვნენ, ხო, ანუ შენს ანალიზებ და ჩვენც ვიცით, რომ ცუდები იყვნენ და ცუდ რაღაცებს აკეთებდნენ, ხო რაღაც. შენ თუ მოდიხარ და მე იგივეს თუ აკეთებ. რითი ჯობი ხარ იმას? მაგრამ შენ მე გამოდიხარ და ამბობ, მე უკეთესი ვარ. რითი ხარ უკეთესი? თუ ის ასე შვებოდა, შენთან იცი რომ ამას შვებოდა და შენ იგივეს აკეთებ. მე რომ იგივე ხალხით თან რა. ნუ დაანებე თავი, ნუ იქნება იგივე ხალხი, ვინც გინდა ის იყოს. იგივეს თუ შვები. რითი ხარ უკეთესი? იმიტომ რომ აქაც ვნახეთ ეგეთი რაღაცა. ალბურში არის ერთი რაღაცა. კობიაშვილის და ანუ პროექტი. არველაძის, რევაზარობლაძის ის რო იყო. არჩევნები მანდ იყო ეგა და ბოლოზე აგერ ანუ ხო შეიძლება ერთი კაცი მაინც ვიღაცა გამოვიდეს და თქვას რომ კი ძალიან კარგია ფედერაცია ნაკრებიც წარმატებულია, მაგრამ მეც მაგ პრეტენზია რომ შემიძლია უკეთ გავაკეთო რაღაც. ერთი კაცი როგორ არ გამოჩნდა თელ ქვეყანაში, სადაც ყველას ფეხბურთი უყვარს, ხო? ერთი კაცი არის. იმიტომ ყველა მის რომ აზრი არა აქვს რა. მაშინ ისი ჯობი ხარ იმას მაინტერესებს. ამ კალათბურთში რა არის რაღაც ესეთ ყვადაღებული, რაღაც წესდება, რომელიც ძალიან ცუდია რა. და ყველა მის რომ ძალიან ცუდია. ფედერაციის წესდება. ხო, როგორც არჩევნები ტარდება რა. ძალიან ცუდია რა ყველა მის რომ იმ წესდებით ვერ იგებ რა, ანუ გამორიცხვებით თავში არის ის იგებს. იმ წესდებოდი არასდროს არ მინდა ხო? ვაფშე სხვა გაწყდება ხომ ყოველთვის და ნუ ის წესდება კი ცუდია, მაგრამ წესდებოდი ვაფშე არანაირად. არც იმ წესდებოდი. არავინ და ხო ისე ვინც მოდის ისიც არ ცules, იმიტომ რომ ისიც იმანაც იცის შემდეგაც რომ თვითონაც ალბათ რომ შეიცვლება ალბათ თავრობა ისიც წავა როგორც მოვიდა რა. ანუ წესების შეცვლა არაფერ შუაში არის და გაანებეს თავი რა გავი. ძალიან მარტივი ამბავია, ჩვენ ვთქვით რომ საზოგადოება და პოლიტიკა განსხვავებული რაღაცა არის, მაგრამ პოლიტიკას აქვს მიდრეკილება, რომ საზოგადოებრივი სისტემები შეჭამოს. ყოველ შემთხვევაში ყველას ამის სურვილი აქვს.
და არსებობს თქვა დასავლეთში რაღაც ბარიერები, რომ ნებისმიერი გიჟი, რომელიც მოვა ხელისუფლებაში, პირველივე ბარიერზე გაჩერდეს და არ მოუნდეს სიტყვაზე რაღაც ფედერაციები, არ მოუნდეს თეატრები, არ მოუნდეს რაღაცეები. და ეხლა რასაც უყურებ თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ როგორც კი რაღაცა ავტორიტარიზმის ძალიან პატარა ნიშნებიც კი შეინიშნება, რომ ხუმრობა არ მომეწონა ამბობს პრეზიდენტი ვიღაცაზე, უცებ საზოგადოების გარდა სასამართლო ფეხზე დგას და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში ეგ არ არის, მაგრამ ის რომ ფედერაცია არსებობს ზოგადად. რახან ჩვენ თქვით, რომ ეს საბჭოთა ამბავი არის რა, ანუ ეს დამოკიდებულება, რომ მე ვიხდი და შესაბამისად ჩემი პოლიტიკა უნდა გაატარო. ის კი არა რომ სწორი არ არის რა, მაგრამ ცოტა ბუნებრივიც მგონია რა, აი რაღაცა ეხა მაგალითად ეხა როგორი მოცემულობაც ყავს და აქამდე როგორც იყო ბევრი წლები, ანუ იდეაში მთავრობის ხარდაჭერი ტიპი რო არ იყოს ფედერაციის პრეზიდენტი. ხო. უბრალოდ დაგერხება და ანუ ვერ იარსება. იდეაში ანუ სპორტის და პოლიტიკის გამიჯნაზე რო ვლაპარაკობთ, ჩემი აზრით რა, რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვერ გაიმიჯნება ორი სფერო, ესეთი მნიშვნელოვანი ერთმანეთისგან, როცა სულ რაღაცა ის არის. მაგრამ მე მგონია რომ ნებისმიერი ფედერაცია იდეურად, იდეალურ ვარიანტში რა, ნებისმიერი ფედერაცია და საერთოდ ამ შემთხვევაში სპორტი უნდა იყოს დამოუკიდებელი. და სპორტის და პოლიტიკის გამიჯნა არ უნდა მოხდეს რა დროს, იცი რომ ვისაც რა უნდა სპორტსმენს თუ ფედერაციის ის თქვას, იმის ხარდამჭერი იყოს, ან არავის ხარდამჭერი არ იყოს, ან არაფერი არ თქვას, ან ყველაფერი თქვას, აი რაც უნდა ისაკეთოს. თავისუფლება უნდა იყოს მაგ კუთხით ჩემი აზრით. არ უნდა იყოს შეზღუდული ტიპი, რომ იცოდეს, რომ ეხლა მე რო გამოვიდე და სიტყვაზე ვიღაცა ტიპს თავპირი რო გაუერთიანეს ქუჩაში, რო გახიეს ცემით, დაგდებული, დაჭერილი ადამიანი, რო თქვა რომ აი ამის გამო რომ შეიძლება მე გამაგდონ, რაღაცა ფული აღარ მომწენა, მაგინონ და რაღაცები. ეხლა ეგ მარაზმია ჩემი აზრით. არავისთვის კარგი არაა თან. უბრალოდ მთელი ტრაგედია და უბედურება ისაა, რომ აქეთა მხარეს და ძალაუფლების მხარეს ყოფი ხალხიც ვერ ხვდება, რომ ეს ძალიან კონტრპროდუქტიულია მათთვისაც. საბოლოო ჯამში. ეხლა შეიძლება ძალიან კაია. ეხლა ძალიან უხარია შეიძლება ტიპს უსის და ხედავს, რომ მორჩილია ყველა და ხმას არავინ არ იყოს მათ. დროთა განმავლობაში ეს ძალიან ცუდად შეიძლება დაუბრუნდეს რა. როგორც დაბრუნებია ძალიან ბევრს და მაგას ვერ ხვდებიან, რომ მათთვისაც ცუდია და ქვეყნისთვის არაა ეს კარგი. აი საბჭოთა კავშირი რო ახსენით რა, ან ნებისმიერ ფედერაციებზე რო ლაპარაკობთ, ვის აერთიანებს ფედერაცია, ხო, კლუბებს. საკლუბო სპორტის კულტურა ჩვენთან, მე რაც წამიკითხავს, რაც მინახავს, თავიდან ბოლომდე იყო სახელმწიფო სტრუქტურებზე. იმას იმდროინდელი შესაფინანსებდა, იმას ისაფინანსებდა და წარმატების შემთხვევაში ეს საკავშირო იქნებოდა თუ საერთაშორისო მოდიოდა საჩუქრები რა. შეიძლება ყოფილიყო ბინა, შეიძლება ყოფილიყო მანქანა, ეს იყო პრივილეგიები, წითელზე გავლა, გაიშნიკმა კიცნო, რესტორანში უფასოდ პატიჟებდნენ. არაერთი მაგალითი სახელოვანი საბჭოთა დროინდელი ქართველი სპორტსმენების, რომლებიც მერე წავიდნენ და აი 80-იანებში და 90-იანებში აი ცეხავი კურს საქმიანობაში გადაეშვნენ. ყველამ ვიცით, მაგრამ ამაზე ლაპარაკი როგორც წესი არ უყვართ ხოლმე რა. აი ეს მემკვიდრეობა საბჭოთა გამოყვა და სპორტის სოციალური მხარე დარჩა ყველაფრის მიღმა რა. ამიტომ არის რომ განვითარების შესაძლებლობა კლუბებს ინდივიდუალურად განვითარებულიყვნენ და ვიღაცა მერიის და მუნიციპალიტეტის ტიპებისთვის ხელში არ ეყურებინათ, არ მიეცათ. როგორ არის მაგალითად აი რაგბის ამბავი დალაგებული ევროპაში და საფრანგეთზე არ მაქვს ლაპარაკი. სიტყვაზე გერმანია, ხო, სადაც ესე რომ შევხედოთ 15-15-ზე ვანადგურებთ. 7 კაცაში მაგრა გაჭირდება გერმანიის განადგურება და სპორტიდან თუ შევხედავთ, ჩვენ რაც გვახარებს ოლიმპიური სახეობები, ხო, მაგრა გვევასებ. ხო, აი ოლიმპიური სახეობა, როგორც კი 7 კაცა ოლიმპიური სახეობა გახდა, ევროპის ქვეყნებმა, რომლებიც 15 კაცა რაგბიში შეიძლება არ ბრწყინავდნენ, დიდი ყურადღება მიაქციეს ამას. და როგორ მუშაობენ იქ? სახელმწიფო ინვესტირდება ინფრასტრუქტურაში და ბავშვებში. ეს არის სახელმწიფოს ამოცანა. ბიზნეს უქმნის პირობას, რომ თუ ჩაერთვება სპორტში, დათვლილი, აი ხა ეს ყველაფერი იქ რა და როგორ, მას ეკნება მოგების გადასახადზე შეღავათი. და მუშაობს ეს სისტემა რა. ბალტიისპირეთში ჩემი კლუბის მოთამაშეები, რომლებიც აი რაღაც სასწავლებლად მიდიან ხოლმე, სამუშაოდ მიდიან და რაღაც კლუბებში წევრიანდებიან, ანუ ფილმს ყვებიან, როგორი არის იქ საკლუბო ამბავი რა. ოღონდ იქ საკლუბო ამბავი არის თავიდან ბოლომდე სამოყვარულო. კლუბი ყველაფერში გეხმარება. მაგრამ კლუბი არ არის შენი შემოსავლის წყარო და სამსახური. იმიტომ რომ ეს ნახევრად პროფესიონალურად უდგებიან საქმეს. არიან პროფესიონალური კლუბებიც, ხო? მაგრამ
სახელმწიფოს ჯიბეში არ უზის სპორტსმენი იმით, რომ მე გიხდი ფულს და შენ მოიქეცი ისე როგორც მე მინდა. ჩვენთან ეს ყველაფერი არის უკუღმა. სახელმწიფოს დასრულ ხალხს უხდის ხელფას იმისთვის, რომ კონკრეტული სპორტის სახეობა ითამაშოს და 7 წელი მყავდა ზუგდიდში ბავშვთა და ჭაბუკთა გუნდი. ზუგდიდის მუნიციპალიტეტი არაფერში არ ჩართულა. ერთადერთი რაც იყო, მოედანზე ჭაბუკთა ლიგის თამაშები რო გვეთამაშა, წერილები მაწერინეს, რომ აი ორი გუნდი იყო ზუგდიდში, ერთი არის მუნიციპალური გუნდი, ერთი იყო ჩვენი გუნდი. და ძალიან მარტივად შეიძლებოდა დალაგება, რომ ისინი გასვლას რო ითამაშებდნენ, ჩვენ ვითამაშებდით წელს და აი ჯვარედინით ერთმანეთს საერთოდ არ გადავეკვეთებოდით. სავარჯიშოდ ისინი მოედანს იყენებდნენ, ჩვენ სხვა მოედანზე ვარჯიშობდით. როდესაც დავიწყე ამ ამბის დალაგება, 4 შაბათს დაურეკე სპორტის სამსახურის უფროსს. და ტიპი მეუბნება, რომ ახმელიაზე ვარ რა. და გუშინო კი მითხრეს, მაგრამ არ მახსოვს და მიდიო რა მერიაში. მერიაში მივედი, ნახე ვიღაცები და წერილები მაწერინეს, რომ უბრალოდ ამ მოედანზე შევიდე და საქართველოს ჩემპიონატის თამაში ვითამაშო საშინაო. წერეთ ეს წერილები. იქ იმასთან უნდა დარეკო იმის და ნებართვა მოვიპოვეთ ბოლოს როგორც იქნება. ჩამოვიდა სტუმარი გუნდი, დავიწყეთ თამაში და ყველანაირი წერილის გარეშე მოედანზე ძროხები შემოვიდნენ და გაჩერდა თამაში. ერთი წელი პოსტები ვიწერე და მე ეტყობა სადღაც რაღაცა მიაღწია და მე შემოღობეს ეს მოედანი. თამაშზე ვალდებულება მუნიციპალიტეტს აქვს, რომ გამოუშვას ექიმი, სასწრაფოს აყენებს რაგბის კავშირი და ჩვენც ახლა რაღაცა ეს სამედიცინო პირველადი დახმარების კურსები გავლილი. მოთამაშე დაეცა, დაიძახა ვიღაცა ექიმი, მე შევედი ინსტინქტურად რახან გუნდს ვედექი ექიმად, შემოვიდა ჭაღარა სიმპათიური, კარგად ჩაცმული კაცი და მგონია რომ ბაბუაა ვიღაცის. მუნიციპალიტეტიდან გამოგზავნილი ექიმი იყო ბამბაარედო ჯიბეში. აი ესე უდგება მუნიციპალური ან მუნიციპალიტეტი უდგება ესე საკლუბო სპორტს. შესაბამისად, რეგიონებში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მასობრიობა. რეგიონებში ინტერესი წვრთნელს, რომ რეგიონში დარჩეს, წავიდეს საერთოდ რეგიონში სამუშაოდ არ უჩნდება რა. ინფრასტრუქტურის პრობლემები, ხშირ შემთხვევაში დაბალი ანაზღაურება და შეიძლება წავიდეს ევროპაში რა, სამუშაოდ. და ამ ყველაფრის ფონზე ამას რო უყურებს მოზარდი, ამ რეალობაში რო იზრდება, ვიღაცა რო გამოიზრდება, იმას საერთოდ აი სოციალური ანუ რეალობის შეგრძნება, რომ ის სოციუმის ნაწილია, მას ხალხი შეხურებს და ცხოვრებაში ის არის მოქალაქე პირველ რიგში. ანუ აი იშვიათ შემთხვევებში აქვთ, ან რაღაც გამორჩეული მწვრთნელი უნდა იყოს, რომელიც ამაზე იმუშავება, ან ოჯახიდან უნდა მოდიოდეს ეს. ანუ სპორტი ჩვენთან გარანტირებულად არ ზრდის მოქალაქეს, აი ეს გარანტია არ არის იმის, რომ იქ რაღაცა ღირებულებებზე ლაპარაკი, სადღეგრძელოები ყველას უყვარს, მაგრამ პრაქტიკაში ეს არ გადადის. და ფაქტიც სახეზეა რა, ადამიანების დაუნდობელ დალეწვაზე ტიპებს, რომლებსაც დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ხმის ამოღება უნდათ, ხმის ამოღება ეშინოდათ. და ანუ მე შენ გეუბნები მაგას ვერ ხვდები სკოტაში. როგორ არ უნდა ამოიღო, ან რატომ უნდა გეშინოდეს, როდესაც აშკარა ბროტებაზე აკეთებ აქცენტს, ხო? ხო, ანუ ამას წინ სკოტაშიც მქონდა ერთ-ერთ თავრობის წარმომადგენელთან შემხვდას და დაველაპარაკე, სულად ადამიანის საუბარი გამოგვივიდა არანაირი ჭუბით და იმის გარშე. მეთქი ანუ აი მე რასაც ვიძახი მეთქი, აი რას მერჩით მეთქი რა ზოგადად თქო რა, ანუ მე რო გამომიყვანეთ რაღაც ურჩხულად და იმათ ქვეყნას მოღალატეთ. ანუ რას ვითხოვ მეთქი ისეც, რასაც თქვენც არ უნდა ითხოვდეთ მეთქი რა, რომ პოლიციას თვალწინ რომ კრიმინალი ხდება და ესე რო დგას და აი რაღაცას რო ელოდება ვიღაცამ უნდა ანიშნოს რომ იმოქმედოს ან არ იმოქმედოს, ანუ მაგას რო ეგრე არ იყოს და თქვენც რო სულ ხო არ იქნებით, რავი, ოდესღაც ხო არ იქნებით და ხوار გინათ რომ ესე მოგეპყროთ თქვენც ხო ვიღაცა, მე ან რო ესე მოგეპყრობია, მე სასამართლოში რო ისე არ მოგეპყრონ, როგორც ეხა ხდება ან ადრე ხდებოდა, კი ბატონო, ანუ ეს ხო დაყბადაღებული თემაა, ეხა თუ ვიძახი, ესე იგი ვიღაც ნაცი ხარ თუ რაღაცა. ანუ ეს რაღაცებზე რომ ამოიღო ხმა, აი რა არის მაგაში, აი რა პრობლემა არის, რა ვიცი, ხო მართლა ქართველობაზე და მართლა მუშტებს რო ვირტყოთ გულში, რისთვის ვირტყოთ, რომ რა ვიცი, რა ქვია, სამსახურში დამასაქმოს ვიღაცამ თუ რა ვიცი, პარტიული რაღაც შუქნიშანზე გავიარო და ბასლაინში ვიარო თუ ანუ რისთვის, აი რისთვის ეს ვაფშე რამე ვაფშე, აი ელემენტარულ რაღაცაზე თუ არ შეგილია რომ ხმა მოიღო
ან თუნდაც დაწერო, არა, ყველა ადამიანს მე კიდე ერთხელ, ანუ ზოგს არ შეუძლია სწორედ მიტინგზე გასვლა, ზოგს არ შეუძლია რაღაც ლაპარაკი, მაგრამ რაღაცა მოქმედება ყველამ უნდა გააკეთოს. ყველა ერთხელ რო გააკეთოს, ეხლა აი წინა მთავრობის დროს რო ყველას ერთნაირი შეხედულობა ქონდა ყოველთვის ყველაფერზე. მე წინა მთავრობის დროსაც რო ყველას ერთნაირი არ ყოლოდა ვიღაცა მიკერძოებული ვიღაცა ნაცი მთავრობასთან იმის მონა, ამის მონა, მე ხაც რო არიან, ანუ სულ ესეთი ის ყოფილი აღარ იქნება. ანუ შემდეგი მთავრობა რომ მოვა, ვეღარ იზავენ უბრალოდ. შენ რო ამ ხელა ხმა გაქვს, ამ ხელა წონა გაქვს, ხო, ხალხის აზრში, ხო? რავი, თუნდაც იმ საარჩევნო კლიპში მიიღებ თუ იმაში, ჯერ პასუხისგებლობა უნდა აიღო, ჯერ ესე თუ გამოდიხარ და კლიპში მე მომიწოდებ რომ მოდი და ხმა მიეცი და ეს, მაშინ იმადაც გამოდი და აიღე მე პასუხისგებლობა იმ შეხვედრაში ყოველი მეხუთე ბავშვი რომ შიმშილობს თუ რა ვიცი, უმიზეზოდ ტიპებს ციხეში სვამენ, ადამიანმა არ იცის რაზეც ერთი წელი გავიდა ციხეში, რაზეც არ იცის. ანუ მაგაზე არ შეგიტა რომ გამოკვიდე თქვა ორი სიტყვა, ანუ რა სიძახი. ანუ ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება რომ ჩვეულებრივად შენ დაგიტრიალდეს, როდესაც და ვიზეს მომიწოდებდი, იქიდან რავი ნახევარი დაიჭირეს. ხო. ან მაგაზე აიღე პასუხისგებლობას? ანუ რომ მომიწოდებ რაღაცას, ხო? და მეუნებ რომ მოდი აქ მომეც. ვიღაცა წავიქნებ შენს გამო მოვიდა და მიცა იმას, ხო? ის ადამიანი ციხეში როდის. აი მაგაზე აიღე პასუხისგებლობა. როგორ pravdeba? რაღაცა რომ მოიპარეს რაღაც. ქვეყანაში რომ 700 მილიარდი ქეცდებოდა ის. ან მაგაზე არა გაქარა. აი რაღაცა თქვი ძალიან ზუსტად ის რასაც აი არავინ არ ფიქრობს თითქოს მაგაზე. იმიტომ იხა იმას ხო მივეჩვიეთ ყველა რომ რაღაცას აპირისპიროს რომ იტყვი გაბრალებენ რომ აუ შენ ხარ აუცილებლად ან ნაცი ხარ ქვეყნის მტერი ხარ შენ ხარ მოღალატე უსამშობლო რაღაცა მიჩვევა უკვე რეაქცია აღარ გაქვს მაგას. მაგრამ რას ვერ ვიგებ ეს ტიპი რო არის აქ იმაში ხელისუფლებაში რატო არა აქ ტიპს იმის სურვილი რომ ეს კარგად დარჩეს ხო უსაფრთხო გახდეს იმ შემთხვევაში რომ აი ხა კი არის აქ მაგრამ ვაი დღეს ბოდიში და ტრაქში მანჩური ამოვარტყეს და აქეთ აღმოჩნდა რომ დაზღვეული იყოს აქ სასამართლოში რომივა არ დაიჭირო რაღაცა აი კარგად დარჩეს აი მაგარი ტიპად დარჩეს რავი აი ისტორიაში არა ეგ უკვე კიდე ეგ როგორ ხდება ძალაუფლებას აქ იქ ხაფანგი რომ გიტყუებს და გონია რომ სუ იქნები ხო და სუ იყავი პროსტ კაი აკეთეთ რავი კაის ნახე ეგ ძალიან იდეალისტურია ირგული ამ ადამიანებს ვინც რჩებათ ყველაზე პატიოსან და თავმდაბალ ტიპსაც კი გააფუჭებს მედროვეების გარემოცვა, რომლებიც ქებით, კუდის ქიცინით, ყველაფრის გამართლებით ამას აჯერებენ და ეს დაფიქრდება და ბიჭო მართლა მაგარი ვარ რა და როგორც კი გაიგებს მე შენ ხმას, ჩემ ხმას, შენ ხმას რომ რა შვები ბიჭო ნახე ბავშვებს იჭერენ და ქალებს წემენ და ეგრევე შენ ნახე შენ არიცი და დაჯდება ისევ ამ თავის ლაქიებთან და ისინი აი ესე არის აწყობილი ეს იერარქია რა ყველაზე მთავარი პრობლემა არის რა რომ მოქალაქის ხმა ესმით მარტო მაშინ როცა ჭირდებათ ტრიბუნიდან რო ტიპი იხევა და ყვირის რომ მიდი და ბოლომდე და რაღაც ეს მაგრა მოწონს ხო არაერთხელ მithქვამს ტიპებისთვის რომ თუ დავიწყებთ სპორტსმენების გაკრიტიკებას როგორც გულშემატკივარი და შედეგზე ვამ წაგების დროს რაც იწყება ხო ჩავსვათ ეს ჩარჩოებში რა იმიტომ რომ ის სპორტსმენია და ლანძღვა და შეურაცხყოფა არ არის კარგი. და აი ამ ეს ყველას მოწონებია სპორტსმენს რა რომ კი სწორია. და ბიჭო მოქალაქე რო ყვირის რომ მიშველე, მლეწავენ, მიჭერენ, დედა გამოდის და ამბობს რომ ჩემი შვილი დაიჭირეს მტკიცებულება არ აქვს და მიუსაჯეს 4 წელი. და იცნობა მშვილს რა და ჩუმად ხარ. აი მე იმ მოქალაქის გან გულშემატკივრობის მიღების სურვილი და უფლება აღარ გრჩება რა და მე თავს იყრუებენ და ეს ტიპებიც გადადიან თავისიანებთან. ანუ მე მოქალაქის ხმა აღარ ესმით. ყველაზე თავი ეგ არის. რომ შენი მოქალაქეების გესმოდეს. ვინც არ უნდა იყო რა სპორტსმენი რო ხარ, ყველაზე მეტად ეგრე მგონია. იმიტომ რომ პოლიტიკოს შეიძლება გაახსენდეს ტიპს 4 წელიწადში ერთხელ და შენ კალენდარს მოყვება რა. თან ნახე მანდ რა არის ხოლმე რა ყოველთვის. კიდევ ერთხელ რო ხედავ, რომ დაგდებულ ტიპს დაჭეროს რომ განეიტრალებულია რა. წიხლებით არ შემდგარი, ვიღაცები უტყამენ, ცემენ. ვიღაცა ადამიანები გამოდიან და სამართლიანად ამბობენ რომ კაფკას პროცესში მგონია ვარო, იმიტომ რომ ასევე გაურკვეველია რა ხდება, რატოა დაჭერილი, რისთვის ის იქ რაღაცა სისულელე ხო შე შემთხვევაში
რაღაც შემთხვევაში შეიძლება თქვა, რომ აი ამის გამო და ზოგ შემთხვევაში ვერც ამბობ რის გამო არის შეიძლება რაღაცას ვედავებიან ტიპს, ხო? აი ამ ადამიანებს ხო ყველაფერზე კი არა, მაგრამ რაღაცაზე რომ საერთოდ აპრიორი ბოროტებაზე ხმას რო არიღებ, მან უკვე აბსოლუტურად ლოგიკური არის, რომ ვიღაცა გიბრაზდება მე რა, რომ გავიგე კაცო იმაზე კი ნუ ვიტყვი რაღაცას, რომ არ იცი შეიძლება ეს არის, ის არის, მაგრამ ადამიანი რომ 300 რამდენი იყო 350 ადამიანი ცემეს, ხო? დაჭერის მერე. და ყველა ერთ-ერთს ვიღაცა ეს 700-მდეა თუ რაღაც. არა, ხო, ერთ კვირიან მონაკვეთში ვამბობ რა. ბევრი ნაცნობი იყო ჩემს ზოგი მეგობარი, მიშა ზაქარიაშვილი მაგალითად. ჩემი ადვოკატი. ხო, გვაზავა, ექიმი, ხო? გვაზავასაც მეგობარია ვიცნობ. ერთი და იგივე რაღაცას ყო, ახლა შეიძლება 5 მაკაცს შეიძლება მოიტყუოს, მაგრამ სიტყვაზე აი ვისაც მგონია რომ ვარ შეიძლება 300 მაკაცმა მოიტყუოს, რომ იმაში გვაგდებდნენ, რა ქვია, დაჭერის მერე ვაგონ იმაში მარშრუტკაში, სადაც არც კამერა ჩანდა, აქ ცემდნენ და გაზი შემოგვიგდეს. შეიძლება რომ ეს მოგწონდეს. ხო, ეგ ხო აპრიორი ბოროტება, ხო ყველა თანხმდებით, რომ აი ეს ყველა ადამიანს არის ცუდი. ისე როგორც აი რაც წეგან ახსენე, რომ აი მედროვე ცუდია რა, აი ყველა თანხმდებით, რომ მედროვეები არიან ცუდი ხალხი, ხო? არ შეიძლება ვიღაცისთვის კაი ტიპი იყოს, ვიღაცისთვის ეს არ შეიძლება ვიღაცისთვის კაი იყოს. ამაზე თუ არის ჩუმათარია რა ტიპები. ეხლა მე ჩამოყვი რაღაცეებს და თქვენ გამომეკიდეთ მე, იმიტომ რომ რაღაცები მაინტერესებს და ანუ პირველ რიგში რო ამბობდით რომ ფედერაციაში ვიღაც ტიპი მიდის, იმიტომ რომ ფიქრობს რომ ამით გაჩარხავს რაღაცა უკეთეს ფედერაციისთვის, სიტყვაზე ან სპორტის სახეობისთვის რა. ანუ მე ორი მაგალითი მაქვს, ერთი ძალიან ცნობილი ფეხბურთელი, რომელიც აი ჩემთვის აბსოლუტურად გეთანხმებით, ეხლა ცოტა ხნის წინ გაბრაზებული კაცის ვიდეო რო გავრცელდა, რომ აი რატო არ საქმდები და თუ გახსოვთ ამ ძაძამიაზე ერთ-ერთზე, რომელიც ეს ტიტუშკა აღმოჩნდა მერე და თავის დროზე აქციებზე იდგა, ან პატარა ბიჭს რითი აკრიტიკებს, რომ ან პარტიამ შეუძლებელი ეგრე დააწინაუროს რა, ახალ 21 წლის კაცი რა, იმიტომ რომ და იწყებს ხო და ყველა ანუ იმდენად ცოდნე იყო თვითონ ეს კაცი, რომ ჩამოთვალა ყველა საფეხური სისტემაში დაწინაურების, ხო, დეპარტამენტის მოადგილე, დეპარტამენტის უფროსი, სამართლოს უფროსი და მერეო საკრებული, ანუ იცის რა პოლიტიკა როგორ კეთდება და მართლა სწორი არის მაგაში რა, ანუ რაღაც საფეხურები უნდა გაიარო, რაღაც კვალიფიკაცია აიმაღლო, რომ მე პასუხისმგებლობაც აიღო შესაბამისი რა. ხო და ამ თვალსაზრისით სიტყვაზე აი სპორტსმენი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი კავშირები შეიძლება მოიწონო კიდევ ასე თქვა რომ ეს ფედერაციას ეხა ააყვავებს რა და თუ გახსოვთ 2012 წელს ანუ ცვლილების შემდეგ რა ეს ცნობილი ფეხბურთელი ადგა და გახდა ენერგეტიკის მინისტრი რა და მან ჩემთვის უკვე შეკითხვა არ იყო საერთოდ რაში გადათარგმნა მისი პოპულარობა ხო ანუ იმაში კი არა რომ მოიზიდოს ის რაც მართლა ფედერაციისთვის კარგია ან თქვა აი სპორტისთვის კარგია იმიტომ რომ ეგ კაცი მისი რესურსით სანაცნობოთი უბრალოდ რომ შეუძლიათ დაურეკოს და იქაც მალდინის რა უთხრას პირდაპირ რა ჩამოდით ბიჭები აქ პატარა ბავშვები შეამოწმეთ თუ რაღაც გაუხარდებათ ამის ნაცვლად აი ენერგეტიკაში აი ბეტონი ჰესი აი ეს რა ხო და ხალხმა დაინახა რომ ეს აი როგორ მოინდომა და გაერკვა და რატო გაერკვა საერთოდ ხო თუ რამე სხვა ინტერესი არ ქონდა ჰესები უყარდა ხო ტყუილი არის ხო იმიტომ ფული არის რა პირველი კოდი მაინც შემთვის მეორე არის ეხა გავიგე გუშინ წინ საკრებულოს ერთ-ერთი ადამიანი მართველი რეჟიმიდან არის სკეიტბორდის ფედერაციის პრეზიდენტი რა ანუ სკეიტბორდი რა ხო და ხო მაგალითად შევამოწა რა რო ხედავ რომ იარაღით ხარო არისო ვიღაცაო პოლიციაში უნდა დარეკო ეგ სულ ეგეთ შევებს იძლევა და მე თავი აი ხარაკირი გაიკეთა ეგრევე სააკაშვილი და კი როაერია დაველაშვილი ინტერვიუ ხო შეიძლება ბოლო დაღლილი იყო სკეით პარკში ან ზემ დაარტყა რაღაც მაგრამ ზოგადად ანიშნავს ხომ ადამიანს იქ რომ მიდიხარ ფულის გამო მიდიოდი არა ანუ ისევ ამბობ რა ანუ ჩვენ როგორც მოქალაქეებს რაღაცა მსჯელობის უფლება გვაქვს რა თქმა უნდა ყველაფერი ყოველთვის ერთ და იგივეს არ ნიშნავს ჩვენ ცხოვრებაში მაგრამ იყოს ძალაუფლება რა მაგრამ ნუ ეხლა კაი ამ სკეიტბორდის შემთხვევაში ცალსახად აი უბრალოდ რაღაცა როგორც თვითონ ალბათ იძახიან კარმოშკაზე არის შესმული რა დამატებით ხელბას იღებს იმიტომ რომ რა ვიცი სულ მე ვეცარ მიდგენია კაცი სკეიტბორდი ხო ანუ იმიტომ რომ ხო და ეგ წამოიგეთ ჩვენ თვალწინ ეგ არის ხო და რაღაცა იმ გათეთრებებზე ვიღაცებს იჭერთ იმას ცვლილებაზე როცა საუბრობდით რა რომ აი რატო შეიძლება რომ დარჩეს შიგნით ანუ ჩვენ მე მგონია რომ რაღაც პოლიტიკის ძველ რეჟიმში ვართ რა აი ის რო იწება შუშანიკის წამება რო რაღაც იყო მერვესა წელსა კარად სამეფოდ წარე მართავასკენ ანუ ძველად წელთაღრიცხვები ითვლებოდა ახალი მეფის გამეფებიდან რა ანუ აი ჩემი მეფობის მერვე წელია თუ რაღაცა და იქ მემატიანემ თუ რაღაცა ეგრე იცის რა რომ აი ამის მეფობის ჩვენთან სამწუხაროდ ჩვენ ხო ესე ვართ რა აი ზვიადის პერიოდი შევარდნაძის პერიოდი სააკაშვილის პერიოდი ბიძინას პერიოდი რა და რატომღაც ანუ შეიძლება თქვას გერმანელმა რომ მერკელის დროს სიტყვას მაგრამ ჩვენთვის მართლა წელთაღრიცხვასავით არის რა ეს რა რომ და თან ეს მართველი ვინც არის ვის პერიოდიც ჩვენ ხო მაგას
პოლიტიკურ ჟარგონზე ვეძახით, რომ ჩვენი დრო მოვიდა. ნუ ეგრე ხო აღიქვამენ პოლიტიკოსები და მათი მხარდაჭერები, რომ ჩვენი დრო არ დადგა, ის კაციც რო ყვირის, ჩემი დრო არ დადგა. ხო და ეს კაც პირდაპირ ამბობდა მაგას, რომ რატო არ დადგა ჩემი დრო რა, ანუ თითქოს მოკლედ რაღაცა ფაზები არის და ეხლა შენი დრო მოვიდა იმის მიხედვით ვინ არის მართველი. და თუ ეგრე უყურებ პოლიტიკას და არა განგზდობითად, რაც არის დასავლური მოდელი რა, რომ შენ ამბობ, რომ სახელმწიფო რჩება, მართველები იცვლებიან, მაგრამ სახელმწიფო ფუნქციონირებას აგრძელებს. აი მთავარი არის კონსტიტუცია, დაწერილი წესდება ფედერაციაში მაგალითად, ხო? და არ ვარგა. ჩვენთან არ ვარგა, ხო? მაგრამ იქ ვარგა და იცვლება იმის მიხედვით, უკეთესი გახდეს. ორი სპორტული საკითხი მინდა შემოვიტანო, თუ მეორე გამახსენდა პირველს გეტყვით, ჯერ როდესაც ამბობენ ხოლმე, რომ მათი არგუმენტი, აი ვინც გამიჯვნის მომხრე არის, გეუბნება, რომ სპორტი არის ყველასი. ანუ მაგ ეგ არის ყველა ძლიერი არგუმენტი არის, რომ და მე ერთმა მითხრა მაიკლ ჯორდანის ამბავი, რომ რაღაცა პოლიტიკაზე განცხადებას რატო არ აკეთებოდა ჯორდანებიო რესპუბლიკელებსაც აცვიათო თუ დემოკრატებსო. მოკლედ ის პარტია დასახელა, რომელზეც უნდათ რომ ეთქვა, რომ იმათ უჭემ ხარს, რომ ანუ გულისხმობდა, რომ აი ჯორდანი ყველასია, ანუ სპორტსმენი ყველასი არის, ყველა ვინც კი ტრიბუნაზე ზის, მე იქ არ განვარჩევ იმის მიხედვით, ვინ რომელ პარტიას ეკუთვნის და შესაბამისად რო გავაკეთო პარტიული განცხადება, მე უკვე ვხდები პარტიული, ანუ უფრო პარტია რასაც ნიშნავს ნაწილი ვხდები და ნაწილი უნდა ავირჩიო და მე ამას ვერ ვიზამ, იმიტომ რომ რაღაც ჩემს მაყურებელს ვერ დავაღალატებ იმას, ვინც არის მოწინააღმდეგე პოლიტიკურ ამბავზე. რა ვიცი, ეს არის ყველა ერთ-ერთი ჩემს რაც უთქვავთ, ყველა ძლიერი არგუმენტი, რომ ხო აი მაგ პერსპექტივაში უნდა იდგეს ყოველთვის რა და პოლიტიკის თემა, სპორტსმენის თემა და მისი სახე და რეპუტაცია მან რეალურად სასწორზე ჯორდანის შემთხვევაში თუ კომერცია და ბიზნესი და ფული იყო ალბათ ჯორდანები ხო ფული არის ხო ფულია ბრენდზე არის რომელიც აი ჯორდანის ჯორდანს რო არ კონდეს ბრენდი ამბავთან ხო და ანუ ეს ბრენდი რო არ კონდეს ჯორდანს გასაყიდი რო არ კონდეს რამე და ამ შემთხვევაში ბრენდია ჯორდანი ხო მაშინ შეიძლება ძალიან წყნარად დააფიქსირებენ თავის პოზიციას ჩემთვის იდეალური ვარიანტი არის როდესაც ნებისმიერი ტიპი რასაც უნდა იმას ამბობს და ეს ამ ტიპის რაღაცა იმას არ იწვევს რაც უნდა ამერიკაში ანუ ამ Black Lives Matter-ის ამბებზე იყო რამე ეგეთი მაგალითი რომ კონკრეტული ისინი ამახსოვრა რა ყველა ცნობილი სპორტსმენი რა ვიცი სახე რა იდგა და ასე ხო მან ნახე პირიქითაც არის მან ვიღაცა რომ მაგის წინააღმდეგ გამოვიდეს მე ის ტიპი ხდება სტიგმატიზებული იმ ტიპს დევნიანის ტიპი ანუ მანდაც ეგრე იყო. მაგალითად მიცემ იქითაც არ აქეთაც არა ნებისმიერ შემთხვევაში. სიტყვაზე ჩემი განსხვავებული აზრის მქონე ადამიანთან არ მაქვს პრობლემა. ხო. რა ყველას ერთი რაღაცა რომ მოგწონდეს, რა გიჟები უნდა ვიყოთ ჩემი. არ მაქვს პრობლემა. მე უბრალოდ იმაზე მაქვს ხოლმე პრობლემა, თან ძალიან ბევრი მაგალითი ვიცი. თვითონ აი ეხა ვინც ხელისუფლებაში არიან, წინა ხელისუფლების დროს ზუსტად ეხა რასაც აკეთებენ, იგივე ხერხებით დაზარალებულები. ანუ ერთ-ერთი, ანუ ის კი არა რომ და შეიძლება იგივე ადამიანების ხელითაც ანუ ხო მართლა ვიძახი ეხა ის სპეციალისტები ხო რავია წავიდო ხო ახალი მოსული არ იქნება იქ ხო ზუსტად იგივენაირი სხორპლები იყვნენ 8 წელს ეხა იგივე საკეთებენ ანუ მაგაზე რო იძახი რომ ეს არ მინდა და ეს უსამართლობაა ანუ ტიპი გამოდის და გეუბნება რომ შენ ხარ ის რა ქვია ის მაშინ მე რომ ცემ და ეხა მე რო ცემ ანუ რაღაცა იძახა სისულელე რა ანუ აიჭრა ხო აი ბავშვები რო ახსენეთ რა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ტატოვანს ახსენა წეგან საუბრის დროს რა ნებისმიერ სპორტის წრევა ბავშვობით ვიტყვი და გავიმეორე სპორტისგან დაცლილი განათლება განათლებისგან დაცლილი სპორტი საბოლოო ჯამში მოგცემს იმ შედეგს რაც აკვაკ საიდან არის რომ სპორტსმენი განათლებელი უნდა დარჩენილიყო საბჭოთა კავშირია იქ რა ხო იმიტომ რომ სისტემა არ იყო არასდროს მორგებული იმაზე რომ სპორტსმენს ქონოდა შესაძლებლობა რომ ისწავლა და სპორტში ყოფილიყო ხო სპორტში ყოფილიყო ჩაგერთული და განათლებული გავლენიანი ტიპი ძალიან საშიში ის ქვეყნები სიტყვაზე სადაც აი რაგბის მიმართულებით რომ მივილტვით რომ იქ ვიყოთ და 6-ერი და რაღაც აუ ტიპები არიან რა სახელმწიფო თავიდანვე ზრუნავს რომ შენ ბავშვობაში აქ რომ მოდიხარ შენ თუ ცუდად სწავლობ შანსი არ გაქვს რომ ნაკრებში მოხვდე რა იმიტომ რომ შენი ანუ რაღაცა მოგეთხოვება რომ კონკრეტულ შედეგს დებდი. ანუ ბავშვებიდან იწყება ამბავი. და ჩვენთან ბავშვებში რა ხდება, ხო? არაფერ ისევ გავიმეორებ ერთეული წვრთნელების გარდა და ერთეული კლუბების გარდა მოქალაქის ჩამოყალიბებაზე არ ზრუნავს არც ერთი ხო ანუ სისტემა არ არის შექმნილი. რეგიონები რო ავიღოთ, სკოლებში არიან ფიზკულტურის მასწავლებლები საყვარელი სლამის საპენსიო ასაკს მიტანებული ბაბუები რა. ნორმალურ გარემოში აი მეზიზღება ის რომ აი ასაკი და წავიდეს სახში და რაღაც.
შეიძლება ჩააბარო რაღაცა სკოლის კლუბის რაღაც საპატიო პრეზიდენტობა ან რაღაც და კონდეს ღირსეული პენსია. ამ ასაკში ადამიანი შეუძლებელია ფიზიკურად იყოს ისეთ ჯანზე, რომ ტელეფონის მქონე მოზარდები დააკავოს და დააინტერესოს სპორტით, ხო? ანუ სპორტი მარტო ის ხო არ არის, რომ შენ წახვალ და ოლიმპიადის მედალს ჩამოიტან. სპორტი ნიშნავს, რომ შენ ხარ ფიზიკურად ჯანსაღი, ძლიერი ტიპი, რომელსაც შეუძლია დაიცვას თავი და შეუძლია დაიცვას სხვა. ჩვენ ამის ფუფუნება არ გვაქვს რა. შეიძლება აშენ მაგარი ინფრასტრუქტურა, რაღაცა სკოლა გააკეთონ, ლამაზი ფოტოები დადონ და იქ იმის შესაბამისი პროცესი არ მიმდინარეობდეს. მასწავლებლებს, რომლებიც კონკრეტულ საგნებს ასწავლიან, დამოკიდებულება აქვთ, რომ აი სპორტსმენი აუცილებლად უნდა დარჩეს გაუნათლებელი და მას ხელს შეუწყობენ ჯიგრულად, რომ მან რაღაცნაირად ეს აკადემიური მოსწრების ამბავი ჩათვალოს და არ ჩარჩეს. და ეგეც საბჭოთა გადმონაშთია. თავიდან ბოლომდე საბჭოთა გადმონაშთია და არაფერი განსხვავებული. просто სიცვლება რა, რაღაც ფერები, სახელები შეიძლება, მაგრამ სტრუქტურა რაზეც დგას ეს ყველაფერი, არის თავიდან ბოლომდე საბჭოთა. სპორტი არ არის მასობრიობაზე ორიენტირებული და სპორტი არ არის ხელშემწყობი ინსტრუმენტი, რომ შეიქმნას, ანუ მოზარდს დაეხმაროს ჩამოყალიბდეს ჯანსაღ მოქალაქედ. აი ეს არის. ტიპები, სადაც ძალაზე, ძალის მიერ სპორტზე მაქვს ლაპარაკი რა. წონა იმიტომ ითვლება, რომ ერთი წონით კატეგორია იმიტომ, რომ ვინმე არ დაიჩაგროს, ხო? მოედანზე არის თანაბარი რაოდენობა მოთამაშეების. და აი ეს გულშემატკივარი, რომელიც ქართველია, ძმაო, მართლმადიდებელია, თავის ქვეყანას არავის არ დაუთმობს. ერთ არასწორ დასტვენილზე მსაჯს ამოუტრიალებს მკვდარს და ცოცხალს და დაბმულხავს რო ცემენ. მაგაზე არა ძმა, შენ არ იცი მანდ რა ხდებოდა, ჩვენ არ იცი რას გადავრჩით. იგინებოდნენ. ხო, და ანუ აი ეს არის რა, საბჭოთა სტრუქტურაზე შემოშენებული, გინდა ეს გულშემატკივარი, გინდა მართვადი, ადვილად მართვადი ჯგუფები. არავითარ შემთხვევაში სახელმწიფო არ ზრუნავს, რომ სპორტი გახდეს გაჯანსაღების და კარგ მოქალაქეთა ჩამოყალიბების საშუალება. რაღაცაზე მე და ჩემი მეგობარი ვაპარაკობდით და ფელპსის ამბავი რომ ნეტაო იხუმრა რა ბიზნესში არის. უბრალოდ აი არც ჩავყოლილ ვარ, რომ დავგუგლე კამპანიები რო ამოაგდო რა კამპანიებში ერთვება. მარტო ცურვა და ბავშვები კი არა. ტიპი არის, რომელიც რაღაცა თუ არ ვცდები ლუდომანებთან მიდის და იქ შეხვედრებს მართავს და რაღაცა ფონდი. ანუ სოციალური პასუხისმგებლობა წამოიკიდა მხრებზე და ძალიან ბევრი მოქალაქისთვის არის ძალა და იმედი. ჩვენთან ტიპები ოღონდ რაღაცა ბიზნესი წამოაყენებენ. ხო არის ეს სახელმწიფო ზონა სპორტზე, ხო არის ეგეთი ის რა? მითი. ნუ ფინანსურად ეხმარება, ხო და იდეაში ის ტიპებიც რა ვინც მიდიან, ანუ ახლა ძალიან ბევრი სახელოვანი სპორტსმენი ხო ყავს, იმან ხო რა შეგილია შენ რა ყველანი ხარ, რა ვიცი, ხო მილიარდელების ოჯახიდან არავინ არა ვართ მოსული სპორტში, ყველა რა საქართველოს ძირითადად 99% ეგრეა რომ გაჭირებული ოჯახებიდან გავხდით სპორტსმენი წარმატება და ამ სპორტმა გავხდა ვინც ვართ, ხო? რა გევალება მინიმუმი, ხო ყველაზე მინიმუმი, რომ ის შენი ცოდნა და განათლება და ამდენი და მინიმუმ რაღაცა შემდეგ თაობებს გაუკეთო ესა და აპრიორი შენ რომ მე იქ პარლამენტში მიდიხარ, ესე იგი იმიტომ მიდიხარ რომ ისე ვერ გააკეთებ, ანუ არ გაქვს საშუალება რომ იქ არ წახვიდე, ხო? ანუ აბა რატომ მიდიხარ ახლა? აი რა უნდა დატონებული არიან სპორტსმენები. აი რა მიზანი უნდა გქონდეს პარლამენტში რომ მიხვიდე და დაждდე, ანუ უნდა ქსიამოვნებდეს ტიპს, ახლა აი ამდენი ათასობით გულშემატკივართან რომ გამოდიხარ რაღაც ემოციებს იღებ და ვიდრე იქ მიხვიდე და ხან ვიღაცა გლანძღავდეს, ხან ვიღაცა რაღაც შენთვის უხერხულ კითხვებს გისვავდეს, რაღაც არის სისულელე რა. აი რატო ხდება რა? ესე იგი იმიტომ, ანუ არ არის ეგეთი პირობები და ეგეთი ხელშეწყობა, რომ იქ თუ არ მიხვედა იმენა ფედერაციის პრეზიდენტი გახდი და ამათმა რაღაცა ის არ მოგცეს, რომ რაღაცა გააკეთეს. გამოყვებით მაგაში რა. იმიტომ რომ არიან ტიპები, რომლებმაც პარლამენტში მისვლამდეც, აი ხარო პარლამენტში შედან ძალიან კარგად იშოვეს, უბრალოდ იმიტომ რომ მათ არასდროს არ ასწავლეს ბავშვობაში რას ნიშნავს მოქალაქე, რას ნიშნავს საკუთარი პოზიცია. არა, ნახე რას ვამბობ რა. რო დაურეკავენ პარტიიდან, ამათ ავტომატურად ერთვებად უპირობო მორჩილება, დიდი კაცი რეკავს მათთან.
აი დიდ კაცს მე უარს ვერ ეუბნებიან და ეს დიდი კაცი ამ ყველაფერს უფუთავს მას როგორ რომ შენ იცი რეებს გააკეთებ მან იცი რეები იქნება და ეს მე ამ თავისი უპირობო მორჩილებით მიდის და მე რაღაცეებზე თვალს ხუჭავს თან ამ უპირობო მორჩილებას კარგადაც უხდიან რა სადაც არ უნდა დარეკოს მან აი მე ხო გითხარი სპორტის სამსახურის უფროსი დამხვდა პახმელიაზე და გადამამისამართა სადღაც იმან სადაც არ უნდა დარეკოს ტელეფონზე რო უპასუხებენ ფეხზე წამოუდგებიან ისე დაელაპარაკებიან მოწონს რა მის მანქანაზე მისი ცოლის ციდედრის ჯარიმა არ მოვა აი ამ პატარა ვიწრო პრივილეგიებს კმაყოფილდება რატო როგორ დაიწყო ყველა მოვიდა გაჭირვებიდან და სირთულიდან და ეს გაჭირვება და სირთულე რომ ნახა და არავინ არ ელაპარაკა რომ შენ ძმაო ჯერ ხარ მოკალაკე ამ ქვეყნის და ეს პასუხისმგებლობა გაქვს ამაზე არავინ არ ელაპარაკა ტრენერმაც აუ შენ მიაღწიე ოღონ ძმაო და ნახე რა მაგრა იქნები შეხედე იმას პარლამენტარია შეხედე იმას რა მანქანა ყავს აი ეს ტიპი ხო გვაქვს მაგალითი რა ტიპი ოპერებმა ცემეს სანამ იმაში ბექაურის შემთხვევა ხო იყო აღმაშენებელზე მოდიოდა ასაკობრივ ნაკრებში იყო ოპერებმა ცემეს ტიპი რა დაიჭირეს ცემეს პოსტი დაწერა მე პოსტი გაქრა ეს კაცი არავის არ უნახავს რომ გამოსულიყო და რაღაცა პოზიცია დაეფიქსირებინა რომ ხალხს ნუცემთო რა აი გამბავი არავინ არ აუხსნა მას და არც ერთ სხვას რას ნიშნავს მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და ყველა თვლის რომ ვალში არიან მასთან ვინც მეტი პრივილეგია მისცა ხო და თან ის ხო არის მარტივი პროპაგანდის მთელი მუღამი ხო თან ისაა რომ ყოველთვის მორჩილებაში თუ არის ვინმე იმას უგდებს კიდეც თავის გამართლების საშუალებას გაძლევს თვითონ შენ არ გჭირდება ბევრი ფიქრი რა იმის რომ შენ თავთან მართალი დარჩე და მორალურად წონხარეს იფიქრო რომ ხარ რა იმიტომ რომ კი იცემ ეს ხალხი იცი ეგენ ვინ არიან ეგენია სამშობლოს მოღალატეები მაგათ უნდათ მარტოს აგენტები და მარტივია რა მაგალითად მეორე მსოფლიო ომში როდესაც გერმანელებმა იცოდნენ რომ ებრაელებს აშუქებოდნენ პროპაგანდას დიდი ხანი ნამუშევარი ჰქონდა იმაზე რომ გერმანელს ეფიქრა რომ ეს ადამიანი არ არის ეს ნახევრად ადამიანი რომელიც არის მთავარი დამნაშავე გერმანიის მთელი უბედურების რომელიც გერმანიამ გამოიარა პირველ მსოფლიო ომიდან 36-37 წლამდე ხო მაგიტო ის ტიპი რომ მაგის მეზობელი რო იყო გვერდზე და ცავარაოდ ეხა ებრაელების დიდი ნაწილი მართლა კარგად ცხოვრობდა და გამოყავდათ სახლიდან და რომ იყავდათ სადაც გეტოში ამ ტიპს აღარ ქონდა წინამდებობა შეგზენდო ეს ტერი ჩვენია ეს ცუდა ცხოვრები და ყოფნის დამნაშავეა ეს მოშე დაიჭირეს და ნათან ახრად ადამიანია იმიტომ რომ გეუბნებიან რომ ებრაელს პატარა თავი აქვს და ეს არ არის ადამიანი და დამდილი ადამიანია გერმანია ეს არის ნახევრად ამისი მოკლა არ ტეხავს აი არაკანი რო გაჭყილდო ეს იგივეა ჩვენ საბედნიერო ჯერჯერობით ჩვენ ქვეყანაში ეგეთი სიტუაცია არაა მაგრამ პროპაგანდა წლებია უკვე მაგას აკეთებს და კიდევ ერთხელ წინა ხელისუფლების დროსაც ეგრე თემა დაშვებულია და ხო ჯერ თემა არის დაშვებული მე ჩემ მაგალითზე ვღადავ ის კი არ არის რა აი მე დაშვებულია ხო და მე მაგაზე ვღადავ რომ წინა ხელისუფლებაში ყველას უხრიდან თან მარტო შენ არ გაქვს თავის დაცვის უფლება რა ტიტუშკა გამოვაქცემს ოპერი გცემს გედედი გცემს ყველა შენ გცემს ოღონდ შენ თავი არ უნდა დაიცვა და კომენტარებში წერენ რომ კი უნდა ეცემათ უნდა მოეკლათ ან ყველაფერთან ერთად ანუ ამას ტროლები აკეთებენ თუ არა ტროლები ყოველ შემთხვევაში დაკვეთა იმაზე რომ ეგ განწყობა თითქოს არსებობს ქვეყანაში რომ დასახოცები ვართ რა ყველა და უბედურება ისაა რომ დიდი ხანია ეს გრძელდება უკვე აი შენ მაგალითზე გეტყვი რა ეგ პროპაგანდა ანუ პროპაგანდის მსხვერპლს ვერ დავარქმე ბევრ ტიპს რა რომელიც აი არა პროპაგანდის მსხვერპლი კი არაა ჯობა პროპაგანდის მსხვერპლს კი არ ვეძახი კაცო იმ ტიპა ძალიან კარგად იცის რომ რენ არანაირი ტერი არ ხარ იმ ტიპს პროსტა ეს ჭირდება ეს ინფორმაცია რომ თავი დაიმი ხომ დაიძინოს კაცო ტიპი რომ წაწვება ეს არის რა ქვია მსხვერპლი მე და შენ ჯერ ეგრე არა ტიპი აი წარმოვიდი მე ტიპი რომელსაც უყურებდი მთელი ცხოვრება გულშემატკივრობდი აი როგორ ანუ თუ გულშემატკივრო ბოლომდე ვიცი რა ხო და გავუგოთ ეს ცოტა სხვა დონის მსხვერპლია ასე როგორ ვიღაცაზე ამბობდა სხვა აი ტიპ ერთ-ერთ ტიპზე რა ვიცი თუ უყურებს თავის თავს ამოიცნობს ძალიან კაი აი ბიჭო რა გინდოდა მან კაი პასუხი გამასი ეს ცემით რა ვიცი ვიდექი რა აქციაზე ვიდექი და აი არასდროს რო არ მდგარ ხარ არასდროს აი რამდენი წლისაც ხარ მაგდენი ხნის განმავლობაში მე პირველად 15 წლის მცემეს აქციაზე და რო გაიგეს რომ 15 წლის ვიყავი და დაჭერა არ შეიძლება და კიდე მცემეს მაგის გამო რა და მე ვიღაც ტიპი გეუბნება რომ ძმა აი კაცო რა გინდოდა გამოდი მოერიდ ეხა ბოლო ამბავი რაც მქონდა მან ცოტა აი საფრთხე ქაოსიდან გამომდინარე ვიღაცებმა იგრძნეს მაგრამ აი ისეთი ამბავია რა საძირკველი თუ არ შეიცვალა აი სპორტის და პოლიტიკის ამის ირგვლივ ტრიალებთ ხო აი
სპორტის იდეა თუ არ, ანუ სპორტს იდეა თუ არ დაემატა ჩვენთან გარდა იმისა, ქართველები ვარ ძმაო, შეჭამე მოკალი. აი ამას თუ არ გავცდით და სპორტი თუ არ გახდა საშუალება, რომ მოქალაქე გააძლიეროს, აზრი არა. ხონდა პირიქით. გულშემატკივრის რაოდენობა შემცირდება, იმიტომ რომ დავწერე კიდევაც რა, აი ეს ნოემბერი, დეკემბერის ამბავი, რომ მეთქი ბიჭები რო გულშემატკივრობდნენ, ხო გისწორდება. ვიღაცამ ნათესავი იპოვა იმ ნაცემ ხალხში, ვიღაცამ კოლეგა გულშემატკივრებიც გაილახნენ, ხო? შენი ასაკის ტიპებს რო ცემენ უმოწყალოდ, რომელიც დადიოდა შენ თამაშზე რა და გულშემატკივრობდა. და შენ ამაზე წარმოვიდგინე ის კი არა რომ ამის ემპათია არ გაქვს. თავს უფლებას ვერ აძლევ რომ ამაზე ხმა ამოიღო. აპრიორი ბოროტება და იმენა ბოროტება. მე მიდიხარ და იმ ბოროტების შემოქმედი ჯგუფის კლიპში, ბანერთან, სიაში აი ამაში ერევი რა. ესე იგი აი ეს საბჭოთა სპორტული გადმონაშთი რაც არის იმის რა ქვია სისტემის არის ჩამოსაშლელი. თავიდან ბოლომდე დასაშლელი და თავიდან საკეთებელი. სპორტი გახდეს განათლების ნაწილი, განათლება გახდეს სპორტის ნაწილი და ადამიანებმა იგრძნონ რომ სპორტში არიან უბრალოდ კონკრეტული უნარების მქონე მაგარი ტიპები კი არა, ანუ შენი ქვეყნის სახელით და ნაკრებებზე რო ვილაპარაკოთ რა, შენი ქვეყნის სახელით რო გამოდის ტიპი, ის უნდა გეიმედებოდეს. ხო, მაგრამ ნახე, ეგ ტიპი, ეგ რომ მოხდეს, მაგისთვის ხო ეხლა რეალურად დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე საჭიროა სახელმწიფოს კეთილინებაა საჭირო, იმიტომ რომ იმდენად გადგმული აქვს ფესვები სახელმწიფოს სხვა ფედერაციებში, თუნდაც საკლუბო რო ახსენე, რეალურად მთელი ჩემი გადმოსახედიდან რა. სპორტის საფუძვლები უნდა იყოს საკლუბო სპორტი რა, ანუ კლუბებიდან უნდა აშენდეს, ასე ვთქვათ, მთელი სფერო, კონკრეტულად ფეხბურთი იქნება ეს ალბურთი, რაგბი თუ ნებისმიერი სხვა ხა, გუნდური მით უმეტეს რა. მაგრამ ჩვენთან იმდენად ჩამოკიდებულია ფეხბურთის გარდა, ფეხბურთი კიდე მართლა ბოლო წლებში ნაკლებად ცოტა მოშორდა რა მაგ თემას, მაგრამ ბოლომდე ვერა, იმიტომ რომ ფონდი არსებობს ერთი და გარდა ამისა არ უნდა გაგვიწდეს რომ იგივე ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს მაგალითად რომელიც შევა არც ერთ პარტიის წევრი არა არის ახლა ირჩევენ კლუბები რომლებიც ფონდიდან ფინანსდებიან და მუნიციპალიტეტიდან არა ფეხბურთში აღარ არის ეგ მორჩა ექს მომენტი მაგრამ რომელ ლიგებში პროფესიონალ კლუბები რაც არის ფონდის გამო მუნიციპალიტეტებიდან აღარ ფინანსდებიან. ანუ ფეხბურთი მაგისგან გათავისუფლდა მეწნაკლებად რა, თუმცა ბოლომდე მაინც ვერ ათავისუფლდა. მაგრამ საბოლოო ჯამში ყველანაირი სპორტის მუღამი უნდა იყოს ის, რომ საკლუბოდან უნდა აშენდეს რა და როდესაც სახელმწიფოს ასე აქვს ფესვები გადგმული სპორტში, რომ თუ შენ არ ხარ კონკრეტული პარტიის მხარდამჭერც კი არა ამის წევრი თუ არ ხარ პარტიის ისე რომ ფედერაციის პრეზიდენტი ვერ ხდები ხო მანდ ეხა მაშინ ეს ტიპები უნდა ეგრე გამოდის რეალურად დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე რომ თავისივე ტოტი რომელზეც ხედან ის უნდა მოჭრან რაც ჩემი აზრით თუ ხარ ადამიანი რომელსაც ეს ქვეყანა მართლა გულით უყვარს და გინდა რომ ამ ქვეყანაში უკეთესი მდგომარეობა იყოს 10 წლის მერე ეს გასაკეთებელი აი მართლა გასაკეთებელია რა რომ მართლა დემოკრატიული თავისუფალი ქვეყანა გქონდეს, რაც თუნდაც სპორტი იქნება მაგ მხრივ დამოუკიდებელი, რომ ნების შეიძლება კაცო ხელისუფლების ხარდამჭერი ტიპი მოვიდეს ფედერაციის პრეზიდენტად, რა პრობლემაა? მაგრამ თავის მოვიდეს, შენ კი არ დადო. ხო, მაგრამ ნახე, ხმის ამოღება ნებისმიერ რაღაცაზე. ეხლა ყველაზე კაი რაღაცაა, როდესაც შენ ხარდამჭერი ხარ ხელისუფლების და უსამართლობაზე გამოდიხარ და ეუბნები, რომ გასაკეთებ. ეხლა ყველაზე კაი რაღაცაა. იდეალი ეგ არის. შენ გემახსოვრებათ მე მგონი დევდარიანმა თქვა, აი სულ ყურში მეტრიალებს ეგის ინტერვიუს ნაწყვეტი რა. თან ხო გამორიცხულია რომ მოწონდეთ ეგისა. აი აუ თქვენიდან უზომავთ რა, კაი ხალხი ხარ და მაგიტო როგორ არ მოწონს დადის საკაიფოდ გულაობს ბასლაინში დადის ჯარიმა არ მისდის პაესტებში დადის და შო რა ეხა შენთან აღარ ექნება იმას კონტაქტი იმიტომ რომ შენ ეთქვი რომ ცუდია ხო მაგას გეუბნები ვისთანაც აქ ის ეუბნება რომ საღოძმაო მაგარი ხარ შენ შემოგევლი აბა რა უნდა გაჭყლიტო ეგენი აი რასაც კომენტარებში წერენ იმას აწვეთებენ მაგათაც რა ძალიან კარგად გრძნობენ თავს, აი რაღაცა ჩვენი მორალიდან გამომდინარე, ვაიმე საწყლები, არა, შვილებისთვის სკოლებში იხდიან 15000 ლარს რა, წელიწადში. და ძალიან კარგად გრძნობენ თავს აი ეს ტიპები რა და მაშინ როცა 11 წელი ზოგი ბავშვი ისე სწავლობს სკოლაში, რომ საუზმის ფული არ აქვს, სკოლაში რომ ისაუზმოს და სპორტზე ვერ მიდის. არ გრძნობენ ეგ ტიპები მაგისგან დისკომფორტს რა. ვიღაცამ რაღაცა თუ უთხრა მანქანიდან გასძახა, ან პატულში დარეკავენ, ან მერიაში, ან ოპერებში ჩაუგდებენ ნომრებს და ამოტენიან ჯარიმით, ან გაუტეხავენ სადღაც თავს იმას, ვინც რაღაცა უთხრა. Facebook-ის კომენტარის გამო ხალხს აჭერინებენ, ვინ გრძნობს თავს ცუდად თო.
ბოდიში გამიქცა, იმიტომ რომ მე სხვანაირად მიხარბლი. ეგ ხო გამაჯერებელი. ანუ დიდი ხანია ეგ ახალი არ არის, ხო, რომ ანუ ისე მიდივართ ამ საფრთხეზე. რო დავფიქრდი მართალი ხარ. ხო, ანუ სულელი ხარ რა, პირიქით რა, ანუ როდესაც შენ გეხარ და დროს ხარჯავ რა, ანუ ჩემ შემთხვევაში ქუჩაში დგომა ყველაზე ის არის, დიდი ხანია რაღაცებს წერ, ხო, ანუ და ჩემ ნათესავს უთხრეს, რომ ეხა რა გონია, რომ მართლა უფასოდ აკეთებს ამ ყველაფერს, ანუ ეგ ხო ანუ გიჟია და შენ არ გიჟია რომ გიჟია, იმიტომ რომ საკითხულია რაღაცები და შესაბამისად ეხლა ნუ ახლა ბავშვები ხო არა ვართ იღებს მაგაში ფულს, ანუ ტიპებს მართლა არ გონიათ, რომ რაღაცები ფულში არ იცვლება რა და ძალიან საინტერესო არის, ეხლა როცა ვამბობთ ხოლმე, რომ რაში შეიძლება გაცვლილიყო ეს ყველაფერი, ვამბობთ ძალიან ისეთ სულელურ რაღაცებს, რომელიც ანუ რა ვიცი, წიგნში რა მოიკითხება რა, მანქანა ბასლენზე სიარული სასტუმროში, აბუ-დაბიში, Coldplay-ის კონცერტი და აი შეიკრა ბედნიერების რაღაცა ეს მარჟა ხო, რომელიც შიგნითაც ოპერირებთ, იმიტომ რომ ამაზე მეტი არ გვითხოვს რა, არც სიტყვაზე არ გვითხოვს, რომ ამას აკეთებენ საკუთარი ბავშვების ნათელი მომავლისთვის, ან ამას აკეთებენ, აი რაც რაღაცა რევოლუციონერ შეიძლება დაარქვა, რომ აი სტალინი ამას აკეთებდა, იმიტომ რომ რაღაც მარქსის იდეების ჯეროდა თუ რაღაცა და უბოროტესი რაღაცები ჩაიდინა, მაგრამ რაღაცა კომიქსებიდან თანოს მართლაც ჯეროდა, რომ რაღაცა გენოციდი არის ერთადერთი გამოსავალი. ამ შემთხვევაში მიდიხარ, მოდიხარ და მანქანა დაჩა ბასლენზე სიარულე ის რაც ბავშვობაში როდესაც იწყებდა სპორტში და არ იყო შუქი და არ იყო შხაპი და რაღაცა გიჟივით ანუ მე რაღაც იმის ანუ მართლა რომ მოდიან ხო აშკოდა რომ მე ჩალიჩევა რომ ჩამაყენე ან ვიღაცა ჩაბული ანუ ისე რა რო არ აქვს ხა ჩართული ის ანუ მართლა არ ვაყენებ ხოლმე და ანუ ნერვები მეშლება და ვიღაცა ხა საცობში რო დგევარ და იქიდან მომივლის ხოლმე ანუ ვცდილობ რომ არ გავატარო და ანუ ეგეთ რაღაცა მაგ პროტესტი ანუ რაღაც სასტური ბანდს რაღაც პრივილეგიებს რო სარგებლობენ ანუ ერთხელ ერთ-ერთი პარლამენტარიც შემოხვდა ზუსტად ეგეთ სიტუაციაში თუ გამიხსენებს ალბათ მიხვდება ვიცილო და მე შენ გეტყვი ბევრი ვიღაცა ტიპები გამოჩნდებიან რომელიც გეტყვიან რომ აი ჩაგეყენებინა ხა რა რატო უნდა ჩამეყენებინა ანუ აი შენი რა მიდის კაცო ეჭკარება ყველაზე კარგი რაც ახლა თქვი ერთ-ერთი კარგი რაც მომისმენია და აი სწორად რომ გავაანალიზოთ რა თქვა რა და რამხელა თან რამდენად მართალია რაც ამბობს და რამხელა ტრაგედიაა ჩვენი რეალობის რომ ეგ მართალი არის რა რაც თქვა. ოღონდ ამ შემთხვევაში აჩი არულაძეზე მაგალითად სწორს ამბობს და აჩის კრიტიკა არ არის 101%-ით. მაგრამ მე ვიტყვი რა თქვა მიხვდეთ რა. მე მგონი გორგილაძესთან გადაცემაშია რა. აჩი და გორგილაძე ეკითხება პოლიტიკაში მოსვლაზე. არულაძეების თუ აჩის მოსვლაზე. და აჩის პასუხი არის ეგეთი რომ ძალიან კაი ფრაზა თქვა რა. ეხლაო ბათუმიდან წამოვიდე თბილისამდეო და ყველა კარზე მივაკაკუნო, ყველა გამიღებსო და სიხარული შემხვდებაო. და როგორც კი პოლიტიკაში მოვალო, მინიმუმ ნახევარი კადი უკვე ჩემთვის ჩაიკეტებაო რა. რაც მართალია. მაგრამ თავარი თქვა მე. ღმერთმა ისეთი გაჭირვება არ მანახავს, რომ პოლიტიკაში მოსვლა მომინდეს. და აი მან ხვდები, რომ აჩი კი არ არის აქ მტუანი. სწორს ამბობს, ეგეთი რეალობა გვაქვს რა და ამხელა ტრაგედია, რომ მართლა ეგეთი რეალობა გვაქვს, რომ ადამიანებისთვის პოლიტიკაში მოსვლა იმათ კი არ იზომება რომ მე ხო წავალ და ჩემი ქვეყნისთვის კარგს გავაკეთებ ან ჩემი ხალხისთვის კარგს გავაკეთებ ან ის ვიღაცა ჩათლახია იქა და ის უნდა მოვაშორო და მე მივიდე და მე კარგს გავაკეთებ ან სისტემაში შევცვლი აი სისტემა უნდა დაინგრეს ხო იყო 2012 წელს ისა ხო რავი მგონი ძალიან მოძლიერდა და პირიქით ეს სისტემა რაც იყო აი ეგ ის კი არა სიმღერა აღარ ისმის და ხალხის რაღაც აღარ ჩანს არა იმიტომ რომ ეხა არის იქნება ფული უნდა ვიშოვო რა ფული უნდა ანუ მაგით რომ მოდიხარ პოლიტიკაში მაგ განწყობით უკვე რომ ფული უნდა იშოვო ხო მანდ ხო შენთან რაღაცა მორალურ ღირებულებებზე ლაპარაკი დამთავრებულია რაც თქვით წეგან რა რომ ვიღაცებისთვის ბედნიერება იზომება ბასლენზე ჯარიმის გარეშე გაივლის თუ ჯარიმით რა მაგით თუ იზომება ხო პრივილეგიები თუ იზომება მე მინდა ვიცხოვრო საზოგადოებაში სადაც ამოსავალი წერტილი არის თანასწორობა რა ხო თანასწორობა პრივილეგიებზე მეტია ხო სადაც ჯანსაღი არის საზოგადოება აი ეს ტიპები არა ძმა ეგ არ გამოვა ესე უყურებენ ამბავს და წავიდა ოლინი პრივილეგიებისთვის რა ყველაფერს გააკეთებს ცუდი რა არის იცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი მე რაც შემჩნევია რა ხა ისე რაც დავკვირვები ვარ და მინახავს რა სამწუხარო ამბავი რა არის რომ ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ბრაზდება ვიღაცების პრივილეგიაზე იმიტომ კი არ ბრაზდება რომ უსამართლობად ეჩვენება და ბრაზი აღჩობს თვითონ უნდა ეგ თვითონ უნდა მაგას გეუბნებიან მაგას ანუ ის კი არ ეს ვიდეო რო იყო რა ამათ რო წავიღებდით თან მარას ადარიო ის კი არ ტეხავდა ანუ ამათ რო ცემდნენ და ამათ რო როცა მოდიოდნენ 2012 ამათ რო ცემდნენ ამათ რო რაღაც საშინელებას ეგ კი არ იყო ცუდი
просто ამათ რო უკეთებდნენ ეს იყო ცუდი თორე ის კი არა ანუ ეგ არ არის ცუდი და არც ის არ იყო ცუდი რომ ის სპეცრაზმელი იყო თუ ის სასამართლო იყო ცუდი თუ ასე ეგ არ იყო ცუდი просто ხა შენ რო გირტყავენ ცუდია ხო ანუ ხალხი რომელიც სიტყვაზე წინა აქციების დროს წინა ხელისუფლების საწინააღმდეგო აქციების დროს და ზოგადად იმ დროს სადარბაზოდან არ გამოსულა გეუბნება რომ ძმა შენ არ იცი რა ხდება ვისი ძმა ხარ შენ რას აკეთებდი მაშინ ხო ანუ არავის შენი ხმა არ გაუგია და მაგალითებით ეს სახელების და გვარების გარეშე მაგრამ იყო ერთი ეგეთი არის რა ერთი ეგეთი ტიპი რომელიც აი ესე სადღაც გამოვიდა ერთი ორჯერ Facebook-ზე სიტყვით რომ რაღაცა აი თქვენ არ იცით მაშინ რა ხდებოდა და ხალხმა რომელსაც მართლა აი 7 ნოემბერი თავის მხრებზე აქვს გადაგორებული ყველანაირი პარტიული კუთვნილების გარეშე პირდაპირ კითხა რომ ჩვენო იქ ვიყავით და შენ სად იყავი იქ გაჩვენდა იმ სივრცეში მერე დაიწყო ძალიან ესე მაგრა გაправება რომ თქვენ არ იცით ესენი ნამაგრები არიან რაღაცა და ვისი ხაზითაც აკეთებდა ამ ყველაფერს და პრივილეგიები ვისი ხაზითაც ჰქონდა მიღებული იმას მაგარი პრობლემები შეექმნა ამათთან და ვეღარ ხედავთ ხო ზუსტად იმ სირთულეში აღმოჩნდა რა სირთულეშიც არიან აღმოჩენილი აი ეს დაკავებულები ოღონდ იმათ მიმართ სამხილები არ არის და აქეთ სამხილების თელი ბიბლიოთეკაა თურმე რა ამიტომ ანუ როგორც კი უსამართლობას მოუხუჭავ თვალს იმიტომ რომ შენ რბილაძი ხარ თბილად ხარ უეჭველი დააბრახუნდეს შენ კარს რა არის ანუ ზოგს ანუ ერთ-ერთი ვარიანტი არის ეშინია რა რაღაც ის თქმა რა ერთ-ერთი ვარიანტი ხო შეიძლება ეგ გავიყოთ და მე საკმაოდ ისეთი რეალური მიზეზიც მგონია რომ ვიღაცებს ხა ეშინიათ რა ხმის სამობრობა აი მაგის ისიც არის რომ რო აღარ გეშინოდეს და ჩვეულებრივად შეგეძლოს შენი აზრის დაფიქსირება მომავალში მაინც დღეს თუ ვერ იძახი მომავალში მაინც და დღეს უნდა დაიწყო სადაც უნდა დაიწყო რომ მე ამოიღოს ხო თორე ყველამ თუ ბოლოს ამოვიდა ეგრე არა უნდა დაიწყო ყველა აი ის რა იმათ რომ მოვადგენ ხმა არა მოვიღე ამათთან და მე რომ მოვადგენ არავინ გამორიცხვა აი ხა რეალურად ანუ ძალიან ჩვეულებრივად ახლა ვინც ხმას იღებს რაღაცა ხო ხედავთ ისედაც ქუჩაში რა ვიხდებიან და რა 1000 ცემატყება მიდის ხო ახლა რო გითხრა რომ 100% დარწმუნებული ვარ რომ ან ჩემზე ან დადოზე ან რა გითხრათ არ მოხდება თქო ვაფშე არ ვარ დარწმუნებული ანუ საერთოდ არ ვარ მაგრამ რო ადგენ და ყველა ვინცაც ხმა ეთქმის და ვინც წარმატებული ტიპი ამ ქვეყანაში და სპორტსმენი იქნება თუ ასე შენ ყველა რო ადგენს და ერთი განცხადებით რომ აი ეს ყველაფერი ცუდია და ამის წინააღმდეგ ჩვენ გამოვალთ და ან ხმას ამოვიღებთ და ანუ პასუხს მოგთხოვთ ას გამორიცხულია რომ მოხდეს ანუ აი 1,000,000% გამორიცხულია იმას ხო არ ვიძახით ანუ რაღაც სიგიჟებს ხო არ ვითხოვთ რომ 5,000 ლარი იყოს პენსია ნუ ჯერზე ძალიან მაგრამ მინდა რომ იყოს მაგრამ ნუ რეალურად რო აღვიქვათ რა მაგრამ ის რომ ანუ ელემენტარულად ქართველი არ დაჩაგოს იმიტომ რომ იმას უნდა რომ რაღაც სულოს სისულელე უნდოდეს ანუ ცემა და ანუ უსამართლობა და ანუ ეგ რო არ იყოს ხო ანუ ხო და რა გამორიცხულია ყველამ რო ხმა მოიღოს ყველამ უპირობოდ იმას ხო ვიძახთ რაღაც მოვიპარე ის თქვენი კრიმინალი ჩავიდინე და მიცავე ხო ვიღაცას იარაღი წავართვი თავს დამესხმა და იარაღი წავართვი მაგას ხო არის მაგას ხო ვიძახე რაღაც არ ისეს რა ყველა რო გამოვა მე აღარ იქნება მაგას მართლა აი განათლება ხო ახსენით რა და აი წარმოიდგინე როგორი უთანასწორობა არის და გისკიფავს ტიპი რო ეუბნები რაღაცას რო ისკიფ მაგალითს რომ მოუყო არც ერთ პარლამენტარს საჯარო სკოლაში არ დაყავს შვილი. ტრაგედია. განათლების მინისტრს საჯარო სკოლაში არ დაყავს შვილი, თავდაცვის ministris შვილს. ჯარი არა აქვს მოხდილი და რავი, სპორტის სამინისტროში ღიპიანი ტიპები დადიან. და პრეზიდენტის სკოლა ხო, სკეიტბორდის ფედერაციის პრეზიდენტს ერევა წინა პრეზიდენტი და ეხანდელი პრეზიდენტი. ანუ ტრაგედია. არა, ნუ აი უეჭველი არ უნდა საინტერესოა ის რა ერქვა კაცო ხა მე და ტონი ჰოუკი იცის ნეტო ვინა ის ბასეინებში ერთ-ერთი სკეიტბორდისტი ეგეცი ვარ შენა ერთი ეგეთი ამბავი რა პირველი რაღაცნაირად მაინც მივდივართ რომ სპორტის დამოკიდებულება გადასახედი არის რა სახელმწიფოს მხრიდან
ოღონდ ფუნდამენტურად რა და მათ შორის ახლა უცხოეთს როცა ვადარებთ ხოლმე მე რაც ფილმები მაქვს ნახე სპორტი მე ფილმებიდან ვიცი აი ეს არამხოლოდ იმაზეა რომ აი სპორტზე რამეზე იარე იმიტომ რომ სივისთვის კარგი არის რა არამედ სპორტსმენიც კი რომელიც უნივერსიტეტებს მიყავთ იმას რაღაც გამოცდა აქვს უეჭველი ფილმის შუაში ჩასაბარებელი და გეტოდან არის მაგრამ მაინც უნდა ჩააბარეს ეს ფილმი ან ჩვენთან ახლა პირიქით ხდება ბოდიშო გაგაცოდინე მაგრამ ამერიკაში თქვა სიტყვაზე სადაც სპორტის კულტურა არის უმაღლეს დონეზე აყვანილი და საუნივერსიტეტო სპორტი საკოლეჯო სპორტი ნუ არის სიგიჟეები ხდება ჩვენ არც დაგვესიზმრება ის რაღაცები ხდება იქ უნივერსიტეტების ამერიკული ფეხბურთის უნივერსიტეტის ლიგაში ისეთი რაღაცები ხდება რომ ჩვენთან ავი 30-40 წელი გავა და ჩემპიონატში პროფესიონალში არ გვექნება ალბათ ეგეთი ამბავი რა მან ტიპი ანუ სპორტსმენი თუნდაც კოლეჯის თუ უნივერსიტეტის ვალდებულია რომ კარგად ისწავლოს და არ ამგონია მე ხა ძალიან ხშირი იყოს შემთხვევები რომ ამას თვალი ჩაუკრან და რაღაცა იმას ნიშანი მოუმატონ და არა იმენა უნდა ისწავლოს ტიპმა და ჩავ რო იქ ითამაშოს შეიძლება ძალიან ნიჭიერი სპორტსმენია მაგრამ ვალდებული ფილმია რამდენი კი შეიძლება პროპაგანდისტულია ეს ფილმები შეიძლება კაც მარიც ის ხა მე ამისყოლიანი ხო მაგრამ არ არის პლატურ საფუძველი ჩვენთან პირიქითაა მაგალითი მაგის ხო და ჩვენთან მე მაგფარლანდი ფილმი არის ეგეთი აი რა ვიცი გამოკეტავს ტიპებს მე და მეც ან რაღაცა მექსიკის საზღვრისპირა შტატში არც თუ ისე წარმატებული მწვრთნელი გადადის ოჯახთან ერთად და თავს ბოლომდე კომფორტულად ვერიგნობს თან იყო მასწავლებელი ამერიკულ ფეხბურთს ავარჯიშებდა და აქ აი ტიპები არ უყურებენ საერთოდ სერიოზულად და cross country მე ჩაუჯექი ამ იმას რა ანუ რა ტიპებმა იმიტომ რომ გაემრავალფეროვნებინათ სპორტი სირბილის 9 ისა სახეობა cross country და რაღაცა გუნდურად დარბიან იწყებს ამის კეთებას ყველა თავიდან სკეპტიკურად უყურებს რა ამის სიგიჟეს კრაუს გუნდს რომელიც აი გამოცდების პონჩი ფიზიკურად მუშაობენ და ამის მიუხედავად გამოცდებს აბარებინებს კრაუს გუნდს რომელიც ჯერ ხდება შტატის ჩემპიონი მე ხდება ქვეყნის ჩემპიონი და მე 12 წელი ქვეყნის ჩემპიონები არიან და ფილმი თავდება რითი ეს არის რეალური ამბავი და ის რეალური მწვრთნელი და რეალური მორბენლები მოდიან და დარბიან რა როგორც ისინი დარბოდნენ წლების მერე და აი ამ ტიპების ბიოგრაფიას რო უყურებ ვინ როგორ განვიდა ვიღაცა პოლიციის უფროსი გახდა რა ვიღაცა მასწავლებელი გახდა ანუ აი იმ სპორტში ინტეგრებულმა განათლებამ ოღონდ ნახე მე ბავშვებთან ერთად უყურებდი ხოლმე და მართლა ზრდასრულ ასაკში ყველა დამთავრებაზე ვტიროდი ამ ფილმის რა ერთი წამით იქ არნერულობენ ბენზინის ფული საიდან მოიტანონ რა და ავტობუსი ეყოლებათ თუ არ ეყოლებათ ერთი რაც არის მშობლები დგებიან და რაღაცა ფორმას უკერავენ მაგარს რომ აი ამ ფორმით წადითო რა ანუ სახელმწიფო თავიდანვე გიგვარებს შენ საჭიროებს ტექნიკურსაც და შენ აქ გიწევს ფიქრი იმაზე რომ აუ რა ვქნა ის სტადიონის ფული მაგ გადასახადს ეს იმ შემთხვევაში თუ რაღაცა ცდილობ რომ დამოუკიდებლად გაყო თუ მუნიციპალიტეტს არ არის კარგად არა იმიტომ რომ აი ეს პახმელიაზე მყოფი სპორტის სამსახურის უფროსი ერთეული შემთხვევა კი არ არის მაგრამ უნდა იყოს ყველაფერი კარგად მოდი ასე ვთქვა პახმელიაზე რო არ იყოს ხოლმე ის ტიპი ხო ანუ ნახე ეგეთი ტიპები წყვეტენ რა რის ბედს რომ აი რავი მორაგბეები ხო უყურებენ ჩამოთვალონ მითხრან აი ტრამვის ანაზღა ანუ ოპერაცია რეაბილიტაცია რავადაში აუნაზღაურეს ბოლო და ბოლოს წინა კლუბებმა რატო მე გეტყვი ხო აი ეგ არის რა ჩემთან დადია კლინიკაში და თუნდაც მე გეტყვი როდის ჩარიცხე აი ეგ პრობლემებია რა ელემენტარულ პრობლემებზე არის ლაპარაკი ტიპი იყო ჩამოსული დამირეკეს რომ ირლანდიელი ტიპი არისო რომელიც ირლანდიაში რაღაც რამდენიმე წელი თამაშობდა რაგბის ამსტერდამშია გადასული და ჩამოვიდა საქართველოში რაღაც პერიოდი უნდა ისქნავ რა ვიყო აქ და სამოყვარულო გუნდს ვეძებო რა მეთქი მოდი წავედით რაღაცები ვანახეთ ვარჯიშები რაღაცები რანაირი უცნაური პონტი არისო თქვენთან და რატომ ვარჯიშის მე ყველა მანქანაში ხდება და სახში მიდის უცო არავინ არ სვამს გამოვასწორეთ ეს ხო თამაში გაერთო და რაღაც და სხვათა შორის ეს ტიპი სუხაზეა კონან იმ ძმა არის რა დარბევები რო დაიწყო აბა თქვენ იცით და მიაწექით და რაღაცები და საქართველოს ირლანდიის თამაში იყო რა რაგბიში და მანამდე ეს ირლანდიელები იყვნენ მერიოტში და აქციებზე გამოდიოდნენ რა დასაუდნენ გადაკეტილი რუსთავების თოვრავდნენ რაღაცები და ეს მომწერა რომ აი თამაშისთვის რა აპირებ ყურებას რაღაცები და მეთქი რომ იცოდე შენი ნაკრები იმაზე მეტჯერ იყო აქციაზე მოსული ვიდრე ჩვენი მეთქი რა მოკვდა სიცილი
აი ეგეთი ამბავია რა. ირლანდიელები. ხო, ირლანდიელები სამჯერ იყვნენ. აღარ შემოუშვებენ არც ერთ თამაშზე. და მე მოვიდნენ ძალიან ლაღად გვეთამაშნენ. ანუ სილაღია, ელემენტარული პრობლემები არის გადაჭრილი და ანუ შენ იმიტომ რომ აი ეს განათლება ნაწილი არის ამის. მე განათლების პირიქითა ამერიკაში ტიპმა უნდა ისწავლოს რომ ითამაშოს და ჩვენთან თავარი ითამაშოს კაცო და მე სწავლა გადაახტა ხო მაგრამ ეს უნივერსიტეტი რატომაც ვახსენე არის რომ ეგ უნივერსიტეტიც არის რაღაცა უფრო დიდი ქსოვილის ნაწილია ამერიკელობა ქვია ან ირლანდიელობა ქვია ხო ანუ მაგათის ის ფაბი რომელშიც დადიხარ რომელშიც ბაბუა შენი დადიოდა და ისიც რაკს თამაშობდა და იმ ფაბთან ნაჩხუბრები ხართ ძალიან დიდი ისტორია არის ახლა მე იმას არ ვაბარებ ჩვენ პატარა ისტორია გვაქვს მაგრამ რაღაცა გაგებით ეს ქსოვილი ცოტა სხვანაირი არის ჩვენი რა ხო საკლუბო ჩვენთან არ არის სამწუხაროდ საკლუბო აი სოციალური მოვლენა რო არის სპორტი მაგის აღქმა თითქმის არ არის სამწუხაროდ რა მაგრამ აი ურბანი უნივერსიტეტი ხო ერთადერთი შემთხვევა ფეხბურთშიაც მასწავლდება მიუხედავად იმისა რომ თბილისის დინამო თამაშობს იმაში დიდუბეში და საბურთალო ეხა იბერია ქვია გუნდს ხო საბურთალო ვერ თქვა და ვაკეში თამაშობდა აი უკვე რაღაცა ცდენაში ხარ შეიძლება საბურთალო ვაკეში თამაშობდეს პირიქით კარგი იქნება რომ საბურთალოზე მე კი იმერე ითამაშეს იქით მაგრამ რაღაც პერიოდი ლოკომოტივზე თამაშობდნენ ვაკეში ვაკე გუნდი არ ყავს უბრალოდ მის სიტუაციას ანუ უბნური დაპირისპირება გამორიცხო ერთადერთი შემთხვევა რაც მახსოვს იყო რომ ამერი მარტო სარბიელმა გაზეთი რო იყო იმათმა გააკეთეს საფეხბურთო კლუბი რომელიც ძალიან წარმატებული იყო ორ ტურნირებზეც გავიდა მაგრამ იქნებ გამომდინარე რომ მაშინ ეს არც ფონდი არსებობდა სიტუაცია რომელიც ახლა შედარებით რაღაცას ეგეთი გუნდების არსებობის საშუალებას კიდე რაღაცას იმეშვება ხელს უწყობს მაშინ რახან ეგ თემა იყო რომ შენ რო მოხვიდოდი სადღაც გორში რო დაგნიშნავდნენ თქვა იმათ გამგებლად სიტუაცია ან ნებისმიერ ბოლნიში თუ ფეხბურთი გიყვარდა ბიუჯეტს ისე რომ გათვლიდი რომ ამ კლუბს დაახარჯავდი რაღაც თანხას და თუ არ გიყვარდა შეიძლება ეს გუნდი გაკოტრებული იყო ამერი იყო სარბიელის გუნდი და 5 წელიწადში რამდენიმე წელიწადში გაკოტრდა რა არა ძალიან კაი პროექტი იყო გლდანელებისთვის მაგალითად რავი დღემდე იხსენებენ და გლდანისთვის იყო მშობლიური გუნდი იყო მართლა სოციალური მოვლენა იყო რა გლდანელი ტიპი თვლიდა რომ ეს მისი კლუბია ხო ცუდ რაღაცას ვიტყვი ძალიან მაგრამ მაინც უნდა ვთქვა ანუ პირობითად ტრენერი რომელიც ამ გუნდს გაკაჩავს რა მშობლებმა შეუგერეს უნიფორმა რაღაცა იმაში ამერიკულ ფილმში ხო ახალი ხო არ არის ეგ სცენარი იმდენ ფილმში არის გადამღერებული გადაღეჭილი რა რომ ვიღაცა ჩამოდის ანუ მაგიტო ვიძახი ეს სპორტის ქსოვილი არ არის ცალკე ამოგლეჯილი რა ანუ თუ უბანზე ვსაუბრობთ ანუ ერთ კლუბს ერთი უბანი როგორ ვერ შეინახავს სწორი სტრატეგიით და თუ არ შეყურებ იმას რომ ფედერაციამ გააკეთოს რა სიტყვაზე რა ანუ კლუბი ცოტა არა იყოს ხო სტადიონი გააკეთოს იმან და იქ თქვა ტრენერს და რაღაცებს იმას ანუ მესმის რომ ცოტა ზედაპირულად აი აბა კორპუსი კარგი ისა მართლა ხო და ანუ ეხლა იმას რა ქვია კაფელი ვერ გავკეთებია კორპუსში ხო ანუ 16 საათიანში ლიგის კარგი სტადიონი რო ჩაგვედგა სპორტულიერი ვიქნებოდით რა მაგრამ 100 კორპუსზე ერთი სტადიონი ანუ ეხლა იქ ფულია ძალიან ბევრი და კორპუსში და სტადიონზე არ არის ერთადერთი მართლა კარგი რაც უნდა ითქვას ბოლო წლებში რა შედარებით ანუ არ არის ეს არ იყო თქვა ბოლო აი 5-6-7 წელი შეიძლება რა ფეხბურთის ამბავში შედარებით უკეთესი ვითარება ვიდრე სხვა სპორტებში აი კალათბურთში მაგალითად და რაგბიში რაც მე ვიცი და ფეხბურთში უფრო მეტი ვიცი მაგრამ არ ფიქრობ რომ ეგეც პოლიტიკური საკითხია იმიტომ რომ შენ მანამდე ახსენე რომ ფედერაცია დამოუკიდებელია მაგრამ ეხლა ჩემთვის როგორც დამოუკიდებელი რა ხო ნახრივ არა ნახე დამოუკიდებელი რა თული არ არის ფინანსურად ხო მაგრამ ნახე მე როგორც გარემაყურებელი ჩემთვის რა ვიცი დამთხოვები შეიძლება უგჯეროდეს პოლიტიკურ მოვლენებს შორის რა მაგრამ გადარიცხულ რაღაც რამდენიმე მილიონსა და მე სრულ სიჩუმეს შორის 300 დღიანს კავშირს ვაბავ რა ანუ ნაკრების ამბავზე ვამბობ ხო ანუ ისიც არ არის რომ სუჩახსნილია რა ანუ როდესაც შენ იღებ თანხას ხო და მე სიჩუმე მოსდევს ამ შენ თანხის აღებას და გინდა არ გინდა ეჭვი გიჩდება თან ოღონდ საუბრობთ ხალხზე რომელიც ინტენსიურად იყო პროცესებში ჩართული ხო ანუ პირველი დარბევების დროს აი სტატუსი და უცებ ფედერაციის კავშირი ნაკლებად იკვეთება იდეაში უფრო ინდივიდუალური ხო სახელმწიფოს ის არის ხა ეგ გადადგმული ნაბიჯია რა ჩვენ რეგიონალური ლიგა გავხდით სრულიად თავისუფლები იყო წლიური 20000 ლარი სახელმწიფოს მხრიდან და 20000 ლარი შეიძლება გიყოს რა კლუბისთვის ხო წელიწადში ან 20000 ლარი ხო ანუ ეს იყო როგორ არის რა ყავითო როგორ თქვით არა თვითონ ჩახსნეს ნახე როგორ რეგიონალ ლიგაში არის 20000 ლარი 24 მაინც ყოფილიყო ანუ უფრო მარტივად ესე გამოფთი 20 მოჭრია 20 არის იყო პირველ ლიგაში არის 400000
და უმაღლესი ლიგაში არის 800.000. ეს არის აი სახელმწიფო რაგბის კავშირის ფულს აძლევს, იქედან რაგბის კავშირი ამას როგორც ანაწილებს. მერე უკვე შენ მარიფაციაც, მაო იქ მუნიციპალიტეტთან როგორ დაალაგდები და როგორი ბიზნესმენი მაგზალური არ აქვს მუნიციპალიტეტს რომ აფინანსოს კლუბი. აკრძალული კი არა. ანუ მაგრამ მუნიციპალიტეტი თუ აფინანსებს, ფედერაცია აღარ აფინანსებს მე როგორც ვთქვი. ეგრეა. ანის არის. აქ თავისუფლება იყო რა. მაგრამ მაინტერესებს ვიცი, ეხლა რაგბის ფედერაციის პრეზიდენტი ხარ კაჭარა. ანუ რა მნიშვნელობა? ეგოში გამიკვირდა მე არ ვიცოდი მე ისევის კაცი მეგონა ვიღაცა. არა ვიღაცა მეგონა, ხო ვიღაცა ტიპი იყო თავიდან. არ გასოს ხო ბიზნეს მეგობარიაო თუ რაღაცა და მე კაჭარავ რო გაიჩნდა. შემდგომ გინახა რაგბის სამყაროში ტიპები გამოჩნდნენ, რომლებიც ლამის შვილად ერგებოდნენ ტყემალაძეს. ვიმუშავე მე ტყემალაძის პერიოდში რაგბის კავშირში და არავის მისი სარაგბო წარსულის შესახებ არაფერი რო არ გვსმენო და არაუდ მონა თამაშები გვაქვს ერთად. იბრალეთ, მედროვე უყარას. ქუჩაში შეიძლება გაც. ხო და რაგბი ქუჩაში. ბევრი სპორტი რო გაქრება, მე მაგაზე რომ მიფიქრია, მე მზადვარში სამწუხაროდ შეველიო ბევრი სპორტის სახეობას, არა თუ უნდა გაქრეს, ან თუ საზოგადოებაში ვერ ნახავ ხუთ კაცს, რომელიც დაждდება ფედერაციას გააკეთებს, საწეროს გადაიხდის, გაქრეს მაშინ ის სპორტის სახეობა, ანუ ადამიანის სახელმწიფო უნდა აისახოს. ხო, ანუ ფეხბურთს ეგ არ იმუქრება, მაგრამ ნახე აქ არა, ნახე ფული უნდა იხარჯებოდეს სპორტში, ჩემი აზრით სახელმწიფოსი. ხო, მაგრამ საქართველოს ყველა სპორტში უნდა იყოს წარმოდგენილი? იყოს ყველა სპორტში კაცო. ეს ღარიბი ქვეყანა ამდენი ხალხი. ვინც რამდენად პოპულარულია ესა თუ ის სპორტი, მაგის მიხედვით იყოს გადაანაწილებული. მაგალითად, ეხლა ძალიან პოპულარული ხდება საქართველოში პადელი. კი. რომელიც მე არ ამგონია რომ სახელმწიფოსგან ძალიან ფინანსდებოდეს, მაგრამ იმდენად პოპულარულია რომ კერძო ტიპები ჩაიჭრა. ამ ეტაპზე მარტო კომერციულია. ო, იმიტომ რომ ტურნირები უკვე იმდენი მაქვს ნანახი. საფეხბურთო კლუბებში რა ვთქვათ რომ თბილისში. ნუ თბილისში ხო. აი ეგ დავაკონკრეტოთ, თუმცა ნუ წავა ხო ქალაქებში ზარცნებული ვარ. კი. ნახე ფეხბურთის მაგალითი რო აიღო რა, მაგალითად. კლუბებს, საფეხბურთო კლუბებს აქვთ ის მომენტი, რომ რახან იციან, რომ რაღაცა გარანტირებული შემოსავალი ფონდიდან ყველა ვარიანტში აქვთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეგ ხდება ზუსტად ის, რომ ვიღაცა ტიპები ხმა წამოწოლილია რა. აღარ ჩალი თუ იმ ტიპს თუ შევუქმნი პირობას, რომ ეხა მე თუ არ გამოძრავდი და მე ხევა და გავუქმდე შეიძლება. უფრო მეც სიჭალიჩებს, ხო, იმიტომ რომ იმასიც ამჯერა მე რომ ეს საერთოდ ფული ვერ მოიტანო საფეხბურთო კლუბში, ნუ წარმოუდგენელია დღევანდელ რეალობაში რა, იმიტომ რომ არის ბიზნესები და ხო, ვიღაცას ნახავ შანსია შევა. ეხა უკვე მაგრა გაჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ეხა მე-9 სეზონს ვიწყებთ რა, საფეხბურთო კლუბის გაქანების ბიუჯეტი არ გვჭირდებოდა არასდროს რა, ეს ნელ-ნელა ვიწყებთ. მე ერთ დავაკონდა, ანუ სახელმწიფო ფედერაციას აფინანსებს, მაგას ვერ მხობია. просто ფედერაცია არ ნაძავდეს კლუბებს, იმიტომ რომ ჩემი აზრით კლუბებს მთელი ფული მიხარჯებოდეს ინფრასტრუქტურაზე. კერძო ბიზნესი აქვს, ანუ ფულს აძლევ და მე ვეღარაფერში ვეღარ ერევი. ბატონო, ეგ არის. და ნახე, ერთი ეგ პოლიტიკაზე რაც ახდენს გავლენას ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ თავარი რა არის რა, ანუ ჩვენ რა გვინდა რომ სპორტი რაც ვილაპარაკე რა, რომ უნდა იყოს სოციალური მოვლენა, შესაბამისად თუ სახელმწიფოს ბიუჯეტიდან ფული იხარჯება, ეს ფული უნდა იხარჯებოდეს სოციალურ საკითხებში. სოციალური საკითხი რა არის? ბავშვთა სპორტი, იმიტომ რომ ბავშვები თუ მასობრივად, აი რაგბიშიაც არის პრობლემა, მასობრივად თუ დადიან სპორტზე ბავშვები, ეგ ნიშნავს ყველაფერს თავი გაანებო, აი რო შეეშვა იმას, რომ თუ სიტუაციაზე თუ 15000 ბავშვი დადის რაგბზე, უფრო უკეთეს კონტინგენტს აარჩევ 10 წლის განმავლობაში, ვიდრე 300 კაცი რო დადის, მაგას მასობრიობასაც რო შეეშვა რა, სულ ვერავინ ვერ არჩევს, არც ერთი რაგბისტი არ გამოვიდეს. პარლამენტარ სპორტს მიცემ კარგ იდეას. აი ის კი არა, ჯანმრთელი მაინც გეყოლება, ხო ხდები? თუ 15000 ბავშვი რაგბს ითამაშებს, 20000 კალათბურთზე, 35000 სიტყვაზე ფეხბურთს, მე მგონი ფეხბურთში მეტი არის ხო. ეს ნიშნავს იმას, რომ სულ ძალიან უნიჭერები რო აღმოჩნდეს, ამ დროს ძალიან პირიქით ძალიან ნიჭიერები ვარ სპორტში. მე ეგრე მგონია, წენი რაოდენობიდან გამომდინარე, ძალიან ნიჭიერი ერი ვარ სპორტში. სულ აი რაღაც თაობა წამოვიდა, აი რო ისდეც ვერავინ ვერ ავიარჩიეთ რა. ჯანმრთელი მაინც იქნება, ანუ სოციალური მოვლენა მაინცაა. შესაბამისად, თელი ეს ფული, როცა სახელმწიფო ფედერაციებში იხარჯება, ეს ერთი თეთრით ჩემი აზრით არ უნდა მიდიოდეს კლუბში, ან თუ მიდის, ფეხბურთში აწყდება, უნდა იყოს გაწერილი, რომ 2 მილიონი, რასაც იღებს საშუალოდ ფონდიდან, რაც რამდენიც ვიცი ეგრე არის. მთელი ფული უნდა იხარჯებოდეს მარტო მაგაში. შენი აკადემია ხო ყავს, უნდა გააკეთო ვალდებული ხარ. აკადემიაში დახარჯე, მთლიანად. ბალახები გააკეთე, მოედნები გააკეთე, ბავშვები რო ტრანსპორტი ბენზინი კონდეს იმ ავტობუსს, წვნელი გადაამზადე, რაც თავარია. და აი ეგეთ რაღაცებში უნდა დახარჯო თავიდან ბოლომდე. მაგრამ აქ არ ხდება, აქ სამწუხაროდ იმ ფულიდან საკმაოდ მოზრდილი ნაწილი ამდენადაც ვიცი, იხარჯება ხელფასებში. დასრული კაცების ხელფასებში, ანუ ფულს უხდი, რომ იმან ითამაშოს რაღაცა კონკრეტული. და ითამაშოს და თან მე შენ გეტყვი, რამეს მაინც მიაღწევ, წარმატებას მაინც მიაღწევს, რა ბევრჯერ მაქვს ეს ნათქვამი, მაგრამ
აგვისტოში ვერ ითამაშეს წელს ქართულმა კლუბებმა ფეხბურთში. აგვისტოში ვერ მივიდნენ. ხო, ანუ მან პრობლემა ეგ არის, რომ ყველა ეს ინიციატივა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომელიც ჯანსაღი სოციალური ქსოვლის ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს, ამ ტიპის მართლობისთვის უბრალოდ ანომალია არის რა, ანუ მაგას ვერ იზამ რა, ანუ შენ ვერ იტყვი, რომ მაგარი იდეა მაქვს, მოდი აი უბნები დამოუკიდებელი გავხადოთ, თქვათ იმისგან, მერიის ცენტრალური მართვისგან და გეტყვი, ანუ ნორმალური თუ ხარ არჩევნებს როგორ მოვიგებთ. ხა დღეს ვიდეო გავცადა ძალიან კარგი, ერთ-ერთი მომავალი დეპუტატი, კი რაღაც ინფრასტრუქტურის მინისტრი თუ ვიღაცა ხვდება ქალებს თუ მოსახლეობას და ერთ-ერთი ქალბატონი რაღაც უკმაყოფილებას გამოთქვას და ესენება რომ თქვენ მგონი პედაგოგი საერთოდ არ ახართო რა და ფიქრობ რომ ისაიდან მოვიდა ეს წინადადება საერთოდ მაგარი პასუხი გასცა იმ ხომ არაფერი შეგეშალო და მაგი პასუხს დანარჩენები რომ დაიძაბნენ ეგრევე იმიტომ რომ მაგი იერარქიაში ხო და ეს ტიპი იმდენად მარტო აი პედაგოგებთან ბოდიში მაგრამ ეს არის დიდი წილი ამ საარჩევნო რაღაც შოუების პედაგოგებზე მოდის ხოლმე რა ხალხს შევხვდით ნახევარზე მეტი არიან ну აი შარშან რო იყო რა ეგეც ვერ დაუშვა რომ სხვა ადამიანი იყო რა იმპორტული ვიდეო რო არის კასპის რაღაც რაიონშიც დავებრძოლოთ რაღაც გეი პროპაგანდას თუ რაღაც ჩვენ რაიონშიო არა აღარ არსებობს ხო ნუ აი მაგას სად იყო ის კონკრეტული შეხვედრა დღეს რა ვიღაც კაცმა ზოლი დაწვა ანუ მაგას ეგ არ არის პრობლემა ხო აპირებდათ მაგრამ ის კასპში გეი პროპაგანდა თუ ხორცინება ძალიან პრობლემაა კი არარეალური არ ვიცი კონკრეტულად კასპის რაიონში რომ ისიც და აი ხა ჩემს რა ტიპები რომლებიც ჩემზე ბევრჯერ იყვნენ ევროპაში აი რაგბიში არიან რა აი საქართველოს ჯიგარი რამე ხვაზე ყველაფერი ჩემს ბევრჯერ არიან ევროპაში ნაყოფები უეჭველი რა სამჯერ ვიყავი ალბათ და ყველგან რაგბის სტადიონი ვეძებე და იქაურ კლუბებს აი რასაკეთებს როგორ აკეთებს და ვეძებე ეს და აი ჩავინიშნე რა იმიტომ რომ კულტურა აქვს ხო აი მაგალითად ჰოლანდია უგებთ 15 აი მოკლედ მალე გაჭირდება ეგ ამბავი ეგრე მგონია რა იმიტომ რომ დაიწყეს რაღაც 7 კაცა ოლიმპიური გახდა დაიწყეს ნაბიჯების გადადგმა და იქ ვიყავი და მივედი კლუბი ვნახე აი თამაშს დავესწარი ამათთან ერთად მე დავრჩი თავისი პაბი მაჩვენეს კლუბს თავისი პაბი აქვს სადაც არავინ არ მუშაობს სამლიტრიანში ჩამოასხამს ტიპი თვითონ ჩამოივლის ბოლოს ვისთანაც დაასხამს მიაწვის ამ სამლიტრიანს იმან უნდა შეასწროს ჩამო თვითონ ალაგებით ფოტოები ჰასტუხები ეკიდათ რა სხვადასხვა ზოლიანი და პირველ წელს რო ითამაშება კლუბში ესო და ესო 25 წელი ვისაც აქ ნათამაშებია და ვის აქ მეთქი და აი ბიძასო და 75 წლის ტიპი იყო ლუცონდა და რაღაცებს კაი ხასიათს ეს რა მე ეს დავინახე ეს ამბავი ჩამოვიტანე რაღაცა გრძელვადაში მაგრამ იმიტომ რომ ეგეთი რაღაცა იყოს აქაც პაბი გქონდეს ტიპი რომელიც ჩემზე ბევრჯერ არის რაგბის ამბიდან ევროპაში ნაყოფი რომელსაც მოსწავლეები ყავს ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა შობლებთანაა კონტაქტი. Facebook-ზე პროპაგანდას ეწევა, რომ ევროპაში რყვნიან რა. ბიჭო, ევროპაში თუ რყვნიან ბავშვები რატომ იყავს? ხო? როგორ ისკავ მაგას? ხო. თუ ის არის, რა ქვია, უბედურება და საშინელება ბედნიერი სახით როგორ პოსტავებს ფოტოებს და ამბებს რა. ანუ ორმაგია ეს სტანდარტი შემოტანილი არის და შემოტანილი არის მაგრამ ხაი მარაზმი არის რასაც ევროპის იმას პრობლემა მან ნახე თავად აი როგორ მუშაობს იცი ბავშვი ვისთანაც ყავთ ყვანილი აი მწვრთნელია ხო მაგას ხო პირად საუბრობს ხო არავინ არ იძახს დარწმუნებას ეს პოსტა ტელევიზორში რაღაცა უნდა საჭიროა თვითონ ხო თვითონაც გაგაციცია რომ მაგის ნამდვილად დამჯერებელი კაცი. არა, უყურე, ნამდვილად დამჯერებელი თქვენ თუ ისაუბრებს სულ ონიკაზე, ოკეი. აპარაკობენ იქაც რომ იქ რო კითხვა დაუსვას საპასუხო პროსტა იქ იმასაც ვერ გასცემს რა ბავშვები. წვრთნელებს ცოტა სხვანაირად უყურებენ, მით უმეტეს ცოტა იმ კაცრი წვრთნელის იმიჯი თუ აქ და ბიჭო და ცოტა ის ურევს რა, ცოტა გუჭური წესმის და მაგარი წვრთნელი ვარ, რა ისიც ვიცი. არ სვამენ პატარა ბავშვები კითხავს. Facebook-ზე გამაწერი. არა, როგორ ეგ პროპაგანდა ის კი არ არის, რომ ის მართლა ეგრე ფიქრობს და ამას აფიქსირებს. ნახე, ის ერთი ტიპი წამლავს მერე 50 ტიპს. აი ეს ბავშვი ავტომატურად მას თავში უჯდება, რომ ეს ავტორიტეტია, მართალია რა და ნახე ბიჭო, იქ მართლა თურმე რეები ხდება საშინელება. მერე ეს რაღაცას დაპოსტავს, რომ გამოვად ბიჭო, ქართველები თავებს დაგიტეხავთ და ის ბავშვი ხედავს, რომ ბიჭო, ნახე თურმე თავი უნდა გაუტეხო ვიღაცას. მაშინ როცა რაგბი სულ იყო რომ პატივისცემა, რაღაცა გატანა, ჭუბი მოხდა, არ შეაგინო, ფეხი არ დაარტყა. შარშან 17 წლამდელთა ჩემპიონატზე ჭუბი მოხდა
წერს და აქვს რა, აქცეულის გაწიხვა იყო ჩვეულებრივი ამბავი რა. რატო? იმიტომ რომ აი ეს უკვე პოლიტიკის და პარტიული რაღაცა მართლობის შევარდნა მოხდა სპორტში მთელი ძალით რა. და ვიღებთ იმას, რომ მე ეს ბავშვები, რომლებიც აქ მისულები უნდა ჩანსახდებოდნენ, პირიქით რაღაცა სხვა რელსებზე გადადიან რა. მანდ ღირებულებების სისტემა, ღირებულებების სისტემა დაჭა ჰაერში, თაროზე, ესე რაღაცა თასივით, რომელსაც ჩამოიღებ დალევ და შემოდგამ და რეალობა რაგბის მთელი ფიშკა, ესე ვთქვათ. სიყვარული ხალხის ის იყო, რის გამოც უყვარდათ ესე გამორჩეულად, რომ ქვეყანაში ირგვლივ არსებულია კორუფციის, უბედურების, დაუნდობლობის, ჩაგვრის და რაღაცის ფონზე, ეს ტიპები აი ამ თავისი ღირსების კოდექსით ტალახში, წვიმაში, უბედურებაში თამაშობდნენ, აწვებოდნენ, ეგეთი რაღაცა არის რა. საქართველოს 99 წლის 12 სექტემბერს ითამაშა საქართველოს სახელით. არ იყო გადვილი საქმე რა. 9 აპრილია მომხდარი საბჭოთა კავშირის შემადგენლობა და საქართველოს სახელით თამაშობდნენ. ამის გასაკეთებლად ტიპებმა გარისკეს რა. იმ დროინდელი ხელმძღვანელები ვინც იყვნენ და ზიმბაბვეს მოუგეთ აქ და გასვლა რო გქონდა იქეთ 90 წელს იყო და ტიპები გამოთამაში იწყება რა. გამოდიან და აფიშა ხვდებათ. ზიმბაბვე versus ჯორჯია და SSSR ეწერებს ჩხილებში. ახალ აფიშა სანამ არ დაბეჭდავთ არ ვითამაშებთ და შებრუნდნენ. აი ამათი სამართალმემკვიდრე ხარ რა ტიპების რომლებმაც 99 წელს ჭიჭინაძეზე რუსის სპეცრაზმს გაუნგრიეს თავყვა და გახსნეს გასასვლელი ხალხისთვის. ამათი სამართალმემკვიდრე ხარ. სახელმწიფო ჩარტერებით კავშირის პრეზიდენტის ტყემალაძის დაორგანიზებული ჩარტერებით დაფრინავ საფრანგეთში გისწორდება ძმაო მაგარი პონტია თამაშის მერე ეს ფრანგები მაგრა ერთობიან და ჩემს შულს და ჩემი ძმაკაციშვილს ეუბნები რომ იქო გაგაპიდარასტებენ არ მოსულა რა ანუ კონტროლიც კი აღარ არსებობს მწვრთნელების რომლებიც ჩვენი შვილების სულს ეხებიან რა და მე რაღაცა გვიკვირს რომ საიდან ამხელა აგრესია ბავშვებში და მშობელი მშვიდადაა რომ ბავშვი მივიყვან ერთ-ერთ პანდემიამდე კერძო სკოლასთან მქონდა დამირეკეს რომ აი რაგბი გვინდაო რაღაცა გავაკეთო და გუნდი გქონდეს და აუ მივედი ჯერ სოხუმი ესე არ მქონდა გაკეთებული და ეს კლუბის იდეა სუმიტრიალებდა და პრეზენტაციებით რომ აბა აქედან და ესე და სოციალური აქტივობები და ის და აი ეს მოწყენილი სახით მიყურებს ეს გოგო მომისმინეო შაბ პარასკევსო 2 საათიო ჩემ ბავშვებს უნდა კონდეთო რაგბიო და მშობლებმა ეს უნდა ნახო. დააცენ არაფერი ინტერესია. მეთქი ალბათო, მე თქვენ მოგცემთ ნომერს და თქვენ და ის კაცი გაუგებთ ერთმანეთს და წამო. კერძო სკოლაში ეს რო ხდება, ეხლა წარმოიდგინე, იქეთ რა ხდება, საჯარო სკოლაში და რა ხდება კლუბებში, სადაც მშობელს არ ყოფნის ცოდნა იმის რომ გაიგოს მწვრთნელი როგორ მუშაობს. მე არ მაქვს ლაპარაკის ხილებზე რა და პასი როგორ გაუშვას და ბურთი როგორ დაიჭიროს და რაღაც. როგორ უნდა მიუდგეს მოზარდს. როგორ უნდა მიუდგეს ბავშვს. ჩემი თვალით მაქვს ნანახი დაამხო მწვრთნელმა თავზე ბავშვებს, თქვენ დებილებო და რაღაცები უყურა მოგებულ თამაშზე. უბრალოდ ის კომბინაცია როგორიც ამას უნდა და იმათმა არ გააკეთეს ესე და გააკეთეს ისე და მოიგეს ის თამაში. და აი ეს ბავშვები რომ დააყენა და რო აკაჩავებ და ეს ბედნიერი სახეები მშობლები ვაიმე ჩვენი მკაცრი მასწავლებელი რა მკაცრი მასწავლებელი ბიჭო შეურაცხყოფას აყენა კარგ ტონად ითვლებოდა ზოგადად მკაცრი მასწავლებლის გინება 90-ში მით უმეტეს ბოლო წრეზე რომ წავიდეთ ამ იმაზე ხო რა ქვია ჩვენი დილემის იმას დაუბრუნდეთ საწყის რამე გადავჭერდით მე ვფიქრობ ხოლმე საინტერესო რაღაცები ჩამოიყარა თუ რამე დაგვაქვს შეგვიძლია კიდე დავამატოთ ისეთი საბოლოო მოწოდება ალბათ პირველ რიგში ბევრი ის აყავს ხო ტარგეტი ასე ვთქვათ ვისაც უნდა მიმართოთ ხო არის მთავრობა რომელიც არ ეშვება სპორტს არის სპორტსმენები რომლებიც მუდმივად ერთ და იგივე შეცდომას უშვებენ და შემდეგ რაღაცა ხალხს რომლებიც ოლიმპიელები არიან და მართლა ტახტით უნდა დაატარებდნენ ნებისმიერ სხვა საზოგადოებაში ვხედავთ რაღაცა ქუჩის პანასთან ერთად როგორ იგინებიან და ილანძღებიან და აბსოლუტურად მათი ის ფასი აღარც არსებობს ხო საზოგადოებაში და არის ხალხი რომელიც კიდევ ჯიუტად აი
და იგივეს ყოველჯერზე იმეორებს ხოლმე, რაც ფიქრობ, რომ ისევ ხშირ შემთხვევაში თავის მოტყუება უფრო არის ვიდრე სიმართლე. ამიტომ ეხა შეგიძლიათ შეარჩიოთ ნებისმიერი თუ რამე კიდე გაქვს სათქმელი, რომელიც ვიტყვი რომ ყველა იმ სპორტსმენს ვისაც გონია რომ ეხლა კარგად არის ან ეხლა დუმილი რამეს ნიშნავს ხმის ამაღლა რამეს წყვეტს ან არ წყვეტს ერთ მაგალითს ვიტყვი აგეთ ჩემსას რომ ყველა ალბათ სპორტის სფეროში მაინც ალბათ ყველა მიცნობს და ყველა მიცის რამდენი წელიც და რამდენი თამაშიც და ასე შემდეგ და ასე და ეს იმიტომ არ ვიძახი რომ ნუ რამე დამიფასოს პირობად ფაქტია ოჯახი დამიფასებს და ჩემი მეგობრები ნორმально რა გაშავებაც მე რის გამო თან ხო რის გამო მთელი თავრობა დგას და რა ვიცი რუსეთ-უკრაინაზეო და იმის ამერიკა ჩინეთისსა და ბოლოს ჩემით დაამთავრეს ბრიფინგი ანუ აი რადონის გაშავება თუ რა უნდათ ანუ ეგეც არ ვიცი მაგრამ ნუ და ანუ რის გამო რომ მე ვდგავარ და ვითხოვ რომ ადამიანები ნუცემთ და წესიერი სასამართლო იყოს და აი როგორი დონის რა რუსეთში თამაშობდა 2000 რაღაც წელს და ან რაღაც აი იმენას ისურველებს რა ყველამ ძალიან კარგად რო იცის ყველაფერი რაღაც ფული აიღო და ეგეც ძალიან კარგად იციან არ ძალიან კარგად იციან მაგ ფულის ისტორიაც რაოდენობაც ძალიან კარგად იციან რაოდენობა უნდა ყოფილიყო ეგეც ძალიან კარგად იციან მაგრამ არა უშავს მაგრამ ფაქტი ისაა როგორ რაღაც რეკლამებში გადამიღეს ხა და დაარეკინეს არ ჩამოვთვლი პროსტა არ ვიტყვი კომპანიის სახელს იმიტომ რომ ძალიან თხოვეს არ გთქო ამოაღებინეს ჩემი თავი კი ბატონო კი ბატონო თქვენი საქმეა მეთქი მაგრამ ნუ სახელს სარეკლამო მოიგო ისინი კადრები რეკლამაში გადამიღო რაღაც კომპანიამ კომპანიამ ამოიღო კომპანიის დაურეკეს და ამოაღებინეს ხო და თქვენ თვითონ მიხვდებით პროსტა უბრალოდ ჯერ არ გეხებათ და იმედია რომ არასდროს არ შეგეხებათ ესეთი სიბინძურე ანუ სიმდაბლის დონეს ხვდები პროსტა ყველას გისურვებთ რომ ჩემზე მეტი გააკეთოთ ქართული სპორტისთვის მაგრამ რაც მოგაკეთებული დღეს ესე ფასდება რომ იცოდეთ და თუ დაჭირდებათ კიდევ უარესაც გაგიკეთებენ უბრალოდ უბრალოდ დღეს არ ჭირდებათ და რაღაც სხვა მიზეზები თორე ეს ხალხი სპორტსმენებს როგორია თუ აფასებს ესე აფასებს რომ იცოდეთ კი აფასებს როგორ ზუსტად იმიტომ არ ვიღებ ხმას და არ წერ ხოლმე არაფერს არაცერთ სპორტსმენს რომ მინდა რომ თქვენ თვითონ მიხვდეთ და დარწმუნებული რომ ყველანი ხედავთ მაგ საქციელებსაც რომ როდესაც უბრალოდ ადამიანს გეხარ და სიმართლეს ითხოვ რომ იყოს წითელი და ლურჯი და შავი აი ესე გეპყრობიან დანარჩენი ხა მე არც რო ხმას არ იღებენ არც მაგაზე არ მაქვს პრობლემა და რომც ამოიღებენ არც მაგაზე არ მექნება პირიქით მაინც ეს ხალხი ისევ დარჩება თუ რაღაცა იქნება მე ყოველთვის იქ ვიდგები ხოლმე და იმედია არ შევხვდებით მაგრამ ნუ სადღაც შევხვდებით და იმედია რუსთაველზე აქციაზე არ შევხვდებით აქცია უნდა იყოს როგორ ისი უკვე აი მე იქ ვიქნები და სტილოს შეუცვალოდ საქმის ხარისხი და რაღაცა ანუ ადამიანის ელემენტარულ უფლებებზე აქციები სულ არ დაჭირდება ისე თუ გამოხვალთ ყოველთვის welcome და არ ვიცი რა ვამატო ამას მოთხოვე გითხრა იმიტომ რომ მთელი ტრაგედია კიდევ ერთხელ სპორტის და პოლიტიკის კავშირის წვაკეცდება ეს მთელი ტრაგედია არის ის რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ხვდება რამხელა უბედურება ის ეგეთი რეალობა გვაქვს ახლა და რომ ადამიანებმა რომ ხმა მოიღონ იქნება ეს სპორტსმენი მაგალითად თუ არ იქნება სპორტსმენი რაც უფრო მეტი ადამიანი როცა პატარა უსამართლობაზე ამოიღებს ხმას ამით პრევენციას უკეთებს დიდ უსამართლობას სამწუხაროდ ძალიან დაგვიანდა პატარა უსამართლობებზე ხმების ამოღება ძალიან დაგანებულია უკვე და უკვე ვიღებ ცოტა დიდ უსამართლობებს ამაზეც ბევრი ადამიანი ხმას არ იღებს და იმის არ იყოს რა ქვია ადრე თუ გვიან იმათ კი არა ვინც ახლა ჩუმად არის და კარგად არის ონიმპოჩია კარგად რომ არ ეხებიან ჯოჯო ვინც აქეთა მხარესაა და ვინც ჩაგვრელია რაღაც მომენტებში იმ ტიპსაც კი მიადგებიან დიდი ალბათობით ოდესღაც იმ ტიპსაც კიდევ ერთხელ არ ნიშნავს იმას რომ ძალაუფლება იკარგება ხელისუფლების კიდე თუ არა აგერ ხო ხედავთ რა კაცი იყო თავდაცვის მინისტრი კაცო მემერტეს აპარატი შემოიტანა და ციხეში ვიყავთ ახლა შეიძლება არ დაიჭირონ არ ვიცი მაგრამ კიდე რაღაცები ხო გვესმის რაღაცები ჭორებია რაღაცები ხო ძალიან დიდი ხალხი იყო ვიღაცა და ძალიან სწორად არიან ახლა და ეს ტიპი რომელიც არ არის იმხელა ტიპი რანაირად თulis და როგორ ფიქრობს რომ მე ესე ვიქნები სულ მე არ მუშაობს ეგრე დიქტატურაში ეგრე არ ხდება და ნუ ხა დიქტატურა არსებობს ისეთიც ასეთიც არსებობს სისხლისმელი და არსებობს შედარებით ნაკლებად სისხლისმელი არსებობს შედარებით დიქტატურაა მაინც როდესაც ვერტიკალი გაქვს ესეთი რომ ერთი ტიპიდან მოდის მთელი ძალაუფლება ხო და ეგეთ რეალობაში რომ
შანსი გაქვს, რომ პატარა უსამართლობები გააპროტესტო და ამით ხელი შეუწყო იმას, რომ დაფიქრდება ძალაუფლების მქონე ტიპი, რომ იქნება არ ღირს, რომ ცოტა უფრო მეტი გავაკეთო. როცა ამას არ აკეთებ, მე უკვე ისეთი პროცესები იწყება, როგორც დღესდღეობით გვაქვს სამწუხაროდ. გორილოვის აქციაზეც რო ვიდექით, რა ვიცი, მაშინაც ნაცები ვიყავით და ეხლა რა ვიცი, მთავრობას თვითონ იჭერენ, თვითონ იძახიან ის უკანონო იყო, რო დაგარბიო, რა ვიცი. მე მაშინაც ასე ვიყავით. ქვეყანა გაყიდაო და. ის პირიქით, კაი იყო ის ხალხი რო გამოვიდა, უსამართლობა იყო ის რომ ჩამოთ რაღაც ეკეთხო იძახიან. და ის დარბევა იყო და ეხლა პირიქით ატრიალებენ და. იგივე კორუფცია. მე იქაც ვიდექი და რა ვიცი, ანუ რანაირად. მაგაშია საქმე, რომ ხო და რავი. დამამშვიდებელს და დამაიმედებელს სამწუხაროდ ვერაფერს ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან დიდ ნიჰილიზმში ვარ ბევრი კუთხით გადავარდნილი. თუმცა მიუხედავად მაგისა, მაინც მგონია რომ ბრძოლას რას გულისხმობ, იცი, შენი სიმართლისთვის და შენი აღქმით სამართლიანობისთვის ყოველთვის აქვს აზრი, თუნდაც რატო იცი, რომ ღამე რო დაწვევინ და დაიძინებ რა, რაღაცა ტყუილებით არ იჯერო თავი და იცოდე რომ შენ თავთან მაინც მართალი ხარ, რომ რაღაცა რაც მიგაჩნდა რომ სიმართლე იყო და რაც სწორი იყო, იმაზე რაღაცა პატარა მაინც გააკეთე რა, არ მაქვს ლაპარაკი იმაზე რომ რაღაცა გმირი უნდა გახდე კიდე თუ არა და ცოტნე დადიანი იყო თაფლი წაიღო, არა, აი პატარა რაღაცა მაინც გააკეთე რა. ცოტა ბევრად რთულია ჩემი აზრით და იმაში შენ ანუ რენტი რო ქონდა წეღან რომ ძალიან კარგად არიანო, რაღაც ზონაზე გეთანხმები მართალია, მას შენც გეთანხმები. არ ამგონია რომ ბოლომდე კარგად იყვნენ მიუხედავად იმისა რომ კი შეუძლია იქ რაღაცა ბლატები აქვს ვიღაცას რა, მაგრამ მაინც დარწმუნებული ვარ რომ რაღაცა მომენტები რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში აქვს ხოლმე აი მაინც არ ასვენებს და ეს სიტუაცია რომელიც ახლა ჩვენ ყველას აი ის მომენტი მაინც ხო აი სახშირად და აი პური რო არის და ერთმა ჩადი აუ მიდი ახლა გუშინ ყავი მე მაგინეს და ახლა შენ ჩადი აი პოტი მაინც ეგ ხერხულება მაინც არა ეგ ხერხულება მაინც ზოლი მიდის პულსი არა მგონია რა ნახე მე მგონია რომ ეს გარემო რომელიც დღეს გვაქვს და სამწუხაროდ დღეს გვაქვს ძალიან ეს უბედური აბსოლუტურად რაღაც გაყოფილი გარემო რომ ადამიანები მარტო იმიტომ რომ განსხვავებული შეხედულება აქვს რაღაცაზე ერთმანეთს აღარ ელაპარაკებიან ახლა ტიპს რომ შეხვდები თუმცა არ არის კაი გინება სხვადასხვა. არა, ნახე, ტიპს შეხვდები და პირდაპირ პირველივე ფრაზა რომ იმის ზე შენიც არის რომ შენ ხარ მოღალატე, ანუ მან დამთავრდა იმ ტიპთან ახლა რაღა უკვე ვერაფერს აღარ ილაპარაკებ, ხო და ამ დროს მე მგონი ყველაზე ლოგიკური არის რომ ყველაზე განსხვავებულ ტიპთანაც დაჯე ილაპარაკო, იქნებ რაღაცას ან იქნებ შეხვდები იქნებ ისე. სხვადასხვა ერთი კვირის. ხო და ეს გარემო, ხო და ესე ვილაპარაკე, მეც ვილაპარაკია. დიობიანად. მეც ვილაპარაკია ეგრე. და იმედია ის კაცი რავი არ იტყვის ხა არაფერს, მაგრამ ახლა დილობიანად. არ მგონია, იმიტომ რომ ადეკვატური ხალხი იქითაც არის, აქეთაც არის და არაადეკვატური იქითაც არის, აქეთაც არის. მაგრამ მე მგონია, თავარი რა არის? ეს გარემო რაც ახლა გვაქვს, ქვეყანაში ყველასთვის ცუდი არის. არ მგონია რომ იმათვისაც კარგი იყოს რა. მიუხედავად იმისა, რომ კი შეიძლება იქ რაღაც პრივილეგია ვიღაცას აქვს, იმ ტიპისთვისაც ცუდია რა, ესაც ხდება. არ მგონია რომ ბედნიერი იყოს ბოლომდე. იმ ტიპის ცოლი მშობიარობს ამერიკაში რა, დედამისი მკურნალობს გერმანიაში და ბავშვი არის შვეიცარიის მოქალაქე და როგორც კი გართულდება აქ დაკრავს ფეხს და მოხევს. და ჩემი შვილი არის საქართველოს მოქალაქე რა. ხარ რომ ეგრე მოხდება კაცო, არ არის აუცილებელი. ვერ მოხიეს. ვერ მოხიეს ვიღაცა. ვიღა ხო, მაგრამ აი ან პრინციპი გასაგებია ხო? არა, ხდები რასაც ამბობ, მაგრამ ყოველ დღე, ყოველ ღამე, ეხლა მის ამ სიტუაციაში, ყოველ ღამე შიშით რო იძინებ, ხო შეიძლება მოგეკაკონონ და წაგიყვანონ. აი რა არის მარტივი ცხოვრება. ვიცი, მე ეგრე ვცხოვრობ რა, ყოველ ღამე რაღაცა ჯეიმს ბონდივით მივხოხავ შემდგომში ვიღაც შენ ნახე აქციაზად გახარ და ის ტიპი ძალაუფლებაშია. ნახე იმ ტიპ, ანუ აი მაგ მუღამში ვერ შევედი რომ არა, მეც საერთოდ ის არ პრობლემები აქვს ტიპს რა. ხომ მოშლა ეხ მაგაც ბოლო ის ჭხუბი რო იყო იქ ძალიან აი მთელი ღამე აი სიბრაზისგან აი როგორ აი ხმა მოვიღო კი არა ანუ მართა გეუბნები აი სიბრაზისგან ანუ ვერ დავიძინე ვაშენ აი მთელი ღამე არ მძინებია აი გავათენე და იმის ბედსაც დილას 9 საათზე ვიღაც მეზობელი ამოდის რაღაც რუსი მეზობელი ყავს ბავშვი დადიოდა კინო თუ არა 4 საათზე დარბოდაო ბავშვი არის გადი ხა არ დარბოდი ორ მართა არ დარბოდა მე არ მეთქი ეძინა ჩემს აბა აქ შენ ცხოვრობ და ნაპიჯის ეძიდან გავიდე შენ სირბილში გავიდე სიბრაზეს მეთქი ხა შენზე ავიღე მეთქი გადი აქ შენ გიგიყო არა ხო და არ მგონია რომ შიშის მომენტი როცა აქ ადამიანს და ღამე რო იძინებს არის ის დილით მართლა მოუკაკუნებენ თუ არა არ მგონია რომ წყნარი ცხოვრების გარანტია იყოს კი მესმის ის ანუ ეგ არ გეუბნები რომ სინდის კენჯეს თქო სინდის კენჯა ვაფშე არ მიხსენებია სინდის არ ქერჯინის კაცო არა ეს შინია შიში სპორტი კიდე ერთხელ აი გავიმეორებ რა რომ ჩემთვის არის იმისთვის რომ გაჯანსაღდეს
ახალი თაობა გაჯანსაღდეს საზოგადოება რა. სპორტი უნდა იყოს სოციალური ტიპი და სპორტი არ უნდა იყოს არავის ჯიბეში. სუფთა უნდა იყოს ჩემი აზრით. ჩემი ეს მთელი პერიოდი რაც აი პოპულარიზაციას რაგბისას მოახმარე, ჩემი იდეა იყო რომ რაც შეიძლება მეტ ბავშვთან ჩამეტანა ის ღირებულებები, რა ღირებულებებიც მწამს მე ამ სპორტში და რა ღირებულებების გამოც ტრიბუნაზე მივედი და ტრიბუნიდან მე მოედანზე ჩავედი და ჩავერთე ამ ოვალურ სამყაროში რა. 125 სოფელში მაქვს ვარჯიში ჩატარებული ავტოსტოპით, კარვით, რაღაცით და სადღაც გამოვიდა რომ ვატყუებდი იმ ბავშვებს რა. ებაზრებოდი რომ აი გატანა სუსტი არ დაჩაგრო რაღაცეები და მეორე უბედურება იყო ის რომ შენ ელაპარაკები მაგალითს აძლევ რაღაც და შენგან ვარჯიშიდან რომ მიდის ისეთ ჭაობს ხედავს და ისეთ ჭაობს გადის ცოტა იჯერებს მაგას რა. კარგია გულშემატკივრობა, აი ქართველობას რო გიბუსტავს, რო ქართველმა იქ ვიღაცას მაგარი ილეთი გაუკეთა და მაგარი ლელო დაუდო, მაგრამ ქართველობა ჩემთვის პირველ რიგში არის შემწყნარებლობა და დაცვა. აი არ ვიყავით ჩვენ ისტორიულად ვიღაცა თავდამსხმელები, ხო? ვიცავდით, დაცვა და სპორტსმენი, რომელიც მაგარი ლედს აკეთებს და სუსტის დასაცავად ხმასაც არ იღებს, ის არ არის ჩემთვის სპორტსმენი რა, ანუ ვერ დამიბუსტავს მუღამს ისე როგორც ეს ადრე იყო სიტყვაზე რა, მაგრა რომ იხარო და რაღაცა, ეხლა ვერ რა, იმიტომ რომ მე მაგარი გულშემატკივარი ვიყო, თავ გადაკლული შეიძლება ითქვას, ხო? თავი რო გადამიხსნეს, ვითომ არაფერიო რა. აი ესე შეხედა, სპორტი მაგად უნდა იქცეს რა. მე ვარ მოქალაქე და მინდა რომ ჩემ ქვეყანაში მოზარდებს რო უყურებ ყოველ მეორე სადარბაზოში რომ რაღაც რუსული საწამლავი დევს და ამით იწამლებიან, მინდა რომ ვაფშე სხვა გასახანი და არჩევანი კონდეს რა. განურჩევლად მშობლების ფინანსური შესაძლებლობებისა თუ გვაქვს შანსი რომ ზრდასრულ სპორტსმენებს 10,000-ობით ლარი უხადოთ ხელფასში, რატო არ შეგვიძლია რომ ბავშვებისთვის გარემო იყოს ბევრად უკეთესი, რომელიც რაღაცნაირად შენ გარემოს ნიშნავს მე უკეთეს რა, სადაც სპორტში რო ხარ ჩართული და გესმის ეზოში ბავშვები ბესეთკაში რაღაცა გუნდებზე როგორ დაობენ, ვიდრე ის რო გესმის რომ ჩემი დედა, შენი დედა ის მომავალია იმას გურდობა უნდა და რაღაც რა. მოკლედ სპორტი გვინდა გასაჯანსაღებლად და სპორტში უნდა დაბრუნდეს განათლება და განათლებაში უნდა დაბრუნდეს სპორტი. შეხედე, ანუ მე მაგაზე ხა ცოტა სხვა კუთხით ნახან მე განათლებაში ვარ, მასწავლებელი ვარ თავად. სპორტი გარდა იმისა, რომ აი რაღაცა როლს ასრულებს, ხო, განტვირთვა, ჯანსაღი ცხოვრება და არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც ადამიანს, როგორც ადამიანს ძალიან სჭირდება რა და საზოგადოებას ეს არის აღიარება რა. ანუ შენ და მით უმეტეს ბავშვებში, როდესაც ეს სისხლი უდუხთ, როდესაც ერთმანეთს ეჯიბრებიან, ხა ჩვენს დასრულები უკვე ერთმანეთთან კონკურენციაში აღარ ვართ, მეგობრობთ, ხო? ყველასთან ვინც წარმატებულია, კეციხრი და აღიარებ მას, მაგრამ ბავშვობაში ის გაქვს, ხო, რომ აი ყველას უნდა აჯობო, ყველას უნდა მოერიო და თუ არ მიეცი გასახანი სხვა თქვა სპორტის სახეობებში, ერთადერთი რაც რჩება არის, რაც წეღან მგონი შენახსენე, ხო? ანუ უბნები არ ეჯიბრებიან ერთმანეთს და ჩვენ დროს უბნები სხვა რაღაცაში ეჯიბრებიან ერთმანეთს და დაწვა ნახევარი თაობა, ხო? ანუ ამ ჩხუბში და დავით არაბაში და დაახლოებით იგივე ის გაქვს, ხო? ანუ შენ საზოგადოებას გჭირდება სპორტული სახეობების პოპულარიზაცია სკოლებში, რომ ბავშვმა გაუშვას ეს ენერგია და ის რომ თქვათ, აი რაღაცა გიორგი ფეხბურთს თამაშობდა ჩემთან სკოლაში პირობითად და ეგ იყო ყველაფერი, აი პირამიდა იყო საერთოდ წარმატების და ყველაფრის და ჩვენ სხვა უნარები გქონდა და არ ვიყავით ფეხბურთში მაგარი, ამიტომ არ უნდა დავჩაგრულიყავით რა და დღეს აი ზუსტად მაგიტო არის თქვათ უცხოეთი იდეა თქვათ დასავლური სპორტის ეს ისინი ხო კულტურა როგორიც არის რომ სკოლის ასაკზე ანუ არც არის რაღაც დიდი კვალიფიკაცია და ის საჭირო პირიქით სკოლის საწყის ეტაპებზე 10 წლამდე უბრალოდ იმ ბავშვს ჩემი აზრით სპორტის სახეობა კონკრეტულად ან რამოდენიმე შეაყვარო და პოსტო ხო და შეჯიბს ამ რას ვამბიცი რომ მოაწონო ან სპორტის გაკვეთილზე არის საკმარისი თორედ მე უნდა ის თუ რეალურად სპორტს გინდა რომ ბავშვი იყვანო და განავითარდეს და უკვე რაღაც შეჯიბს არ სკოლებში უნდა გადაიყვანო ჩემი აზრით კი მაგრამ ნახე მაგალითად სპორტულ სკოლაში გადაყვანა ჩემ დროს სასჯელის სახეობა იყო ანუ მშობლები ესე აშინებდნენ ბავშვებს რომ სპორტულ სკოლაში გადაგიყვან და ის ანუ რაღაცა გეტო იყო ხო ჩემს გავიქეცი ხო და ანუ უბრალოდ მე ვფიქრობ რომ დღეს ეგ გვაკლია რა ყველაზე მეტად ვფიქრობ ზუსტად იმიტომ რომ ალბათ ბავშვობაშივე ეს აღიარების რაღაც მექანიზმები არ ქონდა
მე ვიღებს ზრდასრულ ადამიანებს, რომლებიც აღიარებას ხედავენ ბასლენზე სიარულში რა, ანუ ჩაგვრაში. წარმოიდგინეთ თქვენ, ანუ უბრალოდ რომ დავფიქრდეთ რა, რომ შენ ამას დიდი პატივი რა არის, როცა ოჯახს წარმოადგენ, ხო? როდესაც მშობლებს შეუძლიათ შენზე თქვან, რომ ეს ჩვენი შვილია, ხო? აი მულტფილმი რო არის ისა დისნეის ჰერკულესი რა. იქ წვრთნელს რო უნდა რომ აქილევსი გაზარდა, მაგრამ აი ვერ გაზარდა, იმიტომ რომ ქუსლი ქონდა სუსტი, მაგრამ უნდა რომ აი ვიღაცამ ვარსკვლავებს შეხედოს ჰერკულესის ის დაინახოს, თანავარსკვლავი და თქვას რომ ეს ფილის აღზრდილია. ანუ ეგ გიხარი, აი ვიღაცას რო წარმოადგენ, ხო, კარგი არის, ახლა სპორტსმენებისთვის ალბათ ეგაა ყველაზე სასიამოვნო, ხო? ქვეყანას რო წარმოადგენ და წარმოიდგინეთ პოლიტიკაშიც რა, ანუ შენ წარმოადგენ რაღაცა ჯგუფს, აი 100,000 თუ პატარა პარტია ხარ, თუ უფრო დიდი პარტია ხარ, ამბობ რომ მილიონ ადამიანს წარმოადგენ და სიამოვნებას იმით კი არ იღებ, რომ უბრალოდ აი მე რო წარმოადგენ ეს ხალხი მენდო, ეს რამხელას ჩემ თავზე რას მეტყველებს, ხო, როგორ ვასახელე ჩემი გვარი ასე შემდეგ. შენ ეძებ უფრო დიდ აღიარებას, რომ შეუძრები მანქანით სადღაც და ეუნები რომ მიცანი გამატარე თუ რაღაცა და აი თუ გაგატარა მაშინ ის დღე არის შენთვის წარმატებული რა. მაშინ როდესაც თავაწეული უნდა დადიოდე, როცა მილიონი კაცის პასუხს იმაშევი, ხო? ჯიგარიანს გამატარა. კი, ხო, ან მიცნო, ხო და ნახე და შვილს უთხრა, აი მამა, აი მაგიტო უნდა გახდე და რაღაც. ხო და მე მგონია რომ უბრალოდ რაღაცნაირად საზოგადოებას არ გვესმის ეს პატივის მაგრამ რა შეგავში შეეწუხოს ინდისმა რო ის რა ვქენი. ამას არ დაგბოსტანში არის ეს. რატო გვესმის, არ ვიცი, სინდისი ვაფშე არა გვახსენეთ სინდისი. აი და მოხუაწუხებს. სინდისი არა, შიში, არამეა. მე ვფიქრობ რომ უბრალოდ ამის გაცნობიერება მნიშვნელოვანი ამბავი არის რა. რომ რაღაცნაირად მიხვდეთ პოლიტიკა რამხელა პატივია, სპორტი რამხელა პატივი არის, რომ ეს ორი სფერო ერთმანეთთან შეიძლება გადაიკვეთოს თუ რაღაცა თქვა პროფესიონალიზმს ან კომპეტენციას მოშვება, ხო? ნებისმიერ სპორტსმენს ვაინახე, პრობლემა სად იწყება ჩემთვის რა. იგივე ოლიმპიური ჩემპიონი მართლა რა, როცა ტატამიდან ჩამოდის ტიპი და მედალი ესე უკანავებს და თან ეს შეუძლია რომ გაიქნიოს კარგად და ეს მედალი მოძრება და ხალხი ჩამოეკიდება და პარლამენტში შედის. ეგაა ჩემთვის პრობლემა, იმიტომ რომ ისეთი წარმატებული სპორტსმენები იყვნენ თან. ხო, არ არის ის შემთხვევა, რომ ისეთი წარმატებული სპორტსმენები იყვნენ, არ მგონია დიდი დრო ქონდათ, რომ კანონებს გაცნობოდნენ და შეესწავლათ საკანონმდებლო ისა, რა ქვია. ნამდვილად. იურიდიული ესწავლათ სიტყვაზე, იურიდიულ განათლება მიიღოთ. მაგიტო კარიერა დაამთავრე, 4 წელი ისწავლე, მე რაც პარლამენტში კი არა, თუ გინდა პრეზიდენტად აგირჩიონ, კაცო, თუ შენ კომპეტენტ მაჩვენებ ადამიანს თუ აჩვენებ, რომ აი ეს იცი რა ჭკვიანი ბიჭია, იმიტომ რომ ისწავლა რაღაც გააკეთა. იმას არ ნიშნავს ავტომატურად, რომ სულელი უნდა იყოს გინდა თუ არა, ხო რა. დაწუნებული ხარ, აი ყველას დიპლომი აქვს იქვინზე. არა, კაცო, არა, პროსტა ეს რო არა, ამათ არა, მაგრამ პროსტა ამაზე ძალიან აშკარად იცი, იმიტომ რომ გუშინ ტელევიზორში იყო და ტიპი წააქცია, მედალი აიღო და სკოლაც არა. კი ბატონო, კი ბატონო. კარგი, მეგობრებო, მგონი რა მეორე სერია უნდა დავამატო, ისე წავიდა ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მე ჯერ საუბრების და მაგაზეც რომ არ გჯეროდეს არც ერთს თქვა აქ არ ვიქნებოდით, ხო? იმიტომ რომ შეიძლება პესიმისტურად იყო რაღაც მომენტში ან ნიჰილისტურად განწყობილი, მაგრამ ახლა ძალისხმევას ამაზე ვდებთ, შანსი არ არის რომ რაღაც შედეგი არ გამოვიდეს. თავი პრობლემა იცი რა არის, წელს აღნიშნე რა. მართლა მე პრობლემებია გამბავი რა, რომ 5-6 წლის წინ იყო ეგა და ახლა აღარ არის. ტიპები, რომლებიც ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრების არიან. არ ლაპარაკობენ ერთმანეთს, საერთოდ ლაპარაკი აღარ მიდის რა და ეგ ჩემთვისაც როგორც მაყურებლისთვისაც შეგვიძლია, მეც მინდა ვნახო რა, რომ ორი ტიპი შეიძლება ერთს ვაფშე არაფერში არ ვეთანხმები. მეორეს ბევრ რაღაცაში ვეთანხმები, მინდა ამათი ლაპარაკი ვნახო რა. აღარ აი ეს უკვე რომ შენ ხარ ის, აი შენ ხარ ეს, აბსოლუტურად არანაირ შედეგს არ იღებს, გარდა იმისა, რომ კი ვიღაცები შენ გადაკიდებენ, აქეთ ჩვეულებრივ ხალხს გადაკიდებენ ერთმანეთს და თვითონ ჯორჯ კალინის ფრაზა რო არის რომ თელი მუღამი ისა რომ შენ ერთმანეთი დაერიოს და ის ბანკში ჩეკს რო წაიღებს, ეგ ვერ შეამჩნიო და ახლობთ ეგ ხდება რა და ეგ რო აღარ იყოს საჭიროა რომ ადეკვატურმა ხალხმა განსხვავებული მოსაზრებებს ლაპარაკი დაიწყოს თუნდაც ამ ფორმატში, თუნდაც სხვა ფორმატში, YouTube-ზე იქნება ტელევიზიაში, მაგრამ ნუ აღარ ხდება ეგ არის ძალიან დიდი ტრაგედია, იმიტომ ჩვენ მეტნაკლებად მაინც თანხდებით რაღაცეებს. მეტად. ხო. ანუ მე მგონია რომ აი ძალადობაზე ვინც თვალს ხუჭავს და თავს იყურებს იმასთან სალაპარაკო არ არის ეგრე, არ მგონია, არ არის. მე მგონია რომ იმასთანაც შეიძლება ლაპარაკი. ბოდიში იმასთანაც სალაპარაკო. იმასთან შეიძლება ლაპარაკი რატო ისაუბროთ თუ არა იმასთან ვისაც არ არა, თუნდაც უნდა კითხო რა, რატო, რა ხდება? და გეტყვის რაღაცასა, იქნებ შენ უთხრა რაღაცა, მე ეს რაღაცას გეტყვის, ანუ ლაპარაკი ყოველთვის აზრია. მონახავთ მაგ ხალხს და შევეცდებით რაღაცნაირად მოვიყვანოთ აქ დილემაში და აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა დღევანდელი საუბრისთვის. შევხვდებით რუსთაველზე, მინიმუმ ეგ ნამდვილად ვიცით და
კი იმედია სხვაგან უფრო კაი ადგილში ხვდებით ხოლმე. თან ზამთარი მოდის. ნახოთ, აბა დროებით. ვიდეო